Ուրեմն մորիկի սեմինարի ձունեմա սակմոց ընտերեսո թեմաս էկոնոմիկուրի պարալելելի Ուկրաինադա սակարտվոլով, ունեմ պրևիարով վես Ուկրաինակ ուրադղեմի ծենչիա, թելրիկ միզեստա գամո, դա իսրաց էխլա միս էկոնոմիկա շիղտեպա, ալբատը նացելոբրիվ արիս կանպիրով է բուլի իմ զագավոլ են իտրասաց աղթեն են իկճասուլի կարտվալեպի, ռմլեպից Ուկրաինի թարոբաշի արի դա, գարդահամիսա սակմոտ դի իկնեպա նացելի միսարած ուշոլոտ թավիսի բունեպիտ Ուկրաինիս ռիալոբիտան գավում դինարիապս։ Ոլ չեմ տխաշի, չոն ուաղպս կարգովոլի ինպորմացիա, մագրամ առաս Սուլպասովանի իմ տոլասազրի սիտրով, չոն հատքվան դա ուկտիվիցի դրախտեպա, չոն կողանաչի ռախտեպոտա դա ռախտեպոտա սեմինարձըց արդգեպոտա, չոնի կոլեգա, պրոպեսորի գիյորգի Սիգուա, ռումելից ամշեմ տխովաշի ծարմովադիյանց Ուկրայինի Սաբանքու ասոցիացիաս, դա ռումելից ուկոյ առայրդից էլիաց խորովս Ուկրայինաշի արի չարթոլի Մե ծաղարգավակ ձելեպ սիտխաս միպցեմ բատոն գիյորգիս, Սավարովդո չոյնի գոնից ձեպ, ում դա դամթարբ դես խուծա աթամդե, իմ տարը խուծա աձը մեր մինիստրի մոտիս դա աղմոս ալեպ ծոդնեովիս սկոլիս սամոզդացրիս Մե որմոցրիս ասակամդը թլիանադակավ շրեպուլի վիղավի թպելիսիս ունիվեստատան, ջերոգործ ստուդնետի, շամդեք ռոգործ թանամշրումելի, աշե խուվրուպ դիխոմերով, թիտմիս չեմ մի մեորի սախլիադա, դամլագիպ դարաջիտան դացկաբուլի Հիորիշի միտա մոգավսեն է թրոմ մեր ուծից էլի այկվար, կաղթի տավիզրուզը պիրվելի կարթվելի դիպլոմատի, Ուկրայինաշի մաշին սայլ չվարի գոտա Սավաճրոյկան ուգուրի միսիս խեմցուանդելու Ուկրայինդելի, մագրավ չեմի սակարտվուս մոգալակ հետա, մուտ միվատ սախմիս կուրշի վար, սակարտվուսի միդինարի պրոցեսը միշէ սախեպ, մի դա գիտև էրտխալությությությությությությ բատոն լադուս մադլովադա գիտև ռամդենի մեջմես պրոպեսորս, կաբատոն ռոզետաս ասատիանս, Մերապ կակուլիաս, բատոն թեմբուրը բերիձես, ռոմելի թրումբլեպից մե նուգասակութրույթ բատոն լիլադը ու ամբրավ մասալաս միգզավնիս, մած շորիս արը մարդո թավիս նաշրոմեպս դա մոնո� Ես ամչի դրութարի երտմայթեն գադաջի աջուղլի պոլիտիկա, սոցիալ էրկոնոմիկորի պրոցեսևի, ռատոմ էկոնոմիկորի պարալելևի, ես սոտա սոտոքեր ձալիան սուբիեկտորիը, ոպերիս մոգարուլի գախլավարդտա, ոկալուր խելունեպ ուկալուրի պարարլերպի, շեսանիշնավի ձեգնի է, ուկտես երդացերիլը, սադացիս էրդմանեց ադարեպս ուկալիս իստորիաշի ուդիտես, մումխերլվս դիզլիվ մատ տախասի աթեպեպս,
და ამას გარდა პლუტარქეს მიარვიდრები, რა თქმა უნდა, პლუტარქეს, მაგრამ მასაც აქვს ძალიან საინტერესო პარალელური ბიოგრაფიები, ბერძენი და რომაელი მოღვაწეების. აქ ჩვენ უკრაინა ჩვენი ალბათ ყველაზე ახლობელი ქვეყანაა, მე არ ვიცი მსოფლიოში სხვა ქვეყანა, სადაც ასე უყარდეთ საქართველო. და ალბათ საქართველოშიც ყველაზე უფრო ახლობელ და მენტალურად ჩვენთვის მისაღებ ერათ ალბათ უკრაინა რჩება. და ორივე პოსტსაბჭოთა ქვეყანაა და ორივეს ძალიან ბევრი მსგავსი, ერთმანეთის მსგავსი პრობლემები აქვს, თუმცა რა თქმა უნდა განსხვავება ძალიან დიდია. მე მაინც იმისათვის, რომ კარგად გავაანალიზოთ ის სიტუაცია, რომელიც დღეს გვაქვს, ალბათ სათავეებიდან უნდა დავიწყოთ მაინც ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ ის ეკონომიკური მოდელი, სოციალურ-ეკონომიკური და პოლიტიკური მართვის მოდელი, რომელიც დღეს უკრაინაში არის, სწორედ ყალიბდებოდა და საფუძველი ჩაეყარა მას 90-იანი წლების დასაწყისში, საბჭოთა კავშირის დაშლისთანავე. და გადამწყვეტი როლი აქ ითამაშა პრივატიზაციის არასწორმა სქემამ. რის შედეგად ჩამოყალიბდა ეს მოდელი, რომელსაც არავითარი პერსპექტივა არ აქვს. და უაღრესად მანკიერია, დამღუპელია ქვეყნისათვის. თქვენ გახსოვთ, ყოველ შემთხვევაში უმეტესობას შედარებით უფროს თაობას, რომ როდის იმ პერიოდში, როდესაც საბჭოთა კავშირი დაიშალა, მსოფლიოში იყო ლიბერალიზმის ზეობა. მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ტრიუმფი ლიბერალიზმის იყო საბჭოთა კავშირის დაშლა. და მაშინ პრაქტიკულად ჩვენც ყველას გვეგონა, რომ ქონდა ასეთი ძალიან გულუბრყვილო ილუზია, რომ საკმარისია თითქმის ყველას, მათ შორის ცნობილ ეკონომისტებსაც, რომ საკმარისია მოხდეს პრივატიზაცია და ქვეყანა აყვავდება. რომ თუ ჩვენ დავაგროვთ იმ ადმინისტრაციულ სისტემას, რომელიც საბჭოთა კავშირის დროს არსებობდა, თუ რადგან სახელმწიფო აპრიორი ყოველთვის არის ცუდი მესაკუთრე, არაეფექტიანი მესაკუთრე, საკმარისია, რომ ყველაფერი გადავიდეს კერძო პირების საკუთრებაში და ქვეყანა აყვავდება და ეკონომიკა დინამიურად განვითარდება. და ჩვენ ნაბლად გვავიწყდებოდა, რომ დიახ, კაპიტალიზმის კერძო საკუთრებაზე დაფუძნებული სოციალურ-ეკონომიკური სისტემა, მაგრამ არსებობს არა მარტო შეერთებული შტატები, თქვა შვეიცარია, ინგლისი, გერმანია და ასე შემდეგ, არამედ არსებობენ ისეთ ქვეყნები, როგორცაა უგანდა, თქვა განა, ზიმბაბვე, ეკვადორი, რომელთაც საკმაოდ დიდი რესურსები გააჩნიათ ბუნებრივი, მაგრამ მიუხედავად ამისა ერთ-ერთ უღატაკეს ქვეყნებს მიეკუთვნებიან. მაშინ იმ პერიოდში, გარდა იმ მეცნიერებისა, რომლებიც მუშაობდნენ ბურჟუაზიული ეკონომიკური თეორიების კრიტიკაზე, ეგრეთ წოდებული საერთაშორისო ეკონომიკის, მე მეცნიერება მადამაიც არ მიყვარს საერთაშორისო ეკონომიკა, სპეციალისტები, ისინი რა თქმა უნდა გამოარჩევდნენ, თქვა იგივე იაპონურ მოდელს გერმანულისგან, გერმანულ მოდელს ამერიკისგან, მაგრამ მიაჩნდათ, რომ ყველა ეს მოდელი ეფექტიანია. აი სწორედ ამ პერიოდში, როდესაც საბჭოთა კავშირის დაშლა მოხდა, ყველაზე კარგი სასტარტო მდგომარეობა ჰქონდა სწორედ უკრაინას. საქართველოს რა თქმა უნდა არა, საქართველოს ეკონომიკა იყო დიდი ეკონომიკის პერიფერია, პერიფერიული რაღაც მცირე ეკონომიკა, რომელსაც პრაქტიკულად არ შეეძლო ავტონომიურად არსებობა, მაკროეკონომიკური სისტემა ჩვენ არ ჰქონდა. და იმ კოოპერაციული კავშირების გარეშე, რომელიც ჩვენ ჰქონდა დანარჩენ საბჭოთა კავშირთან, რა თქმა უნდა უშუალო ეს დახურული ეკონომიკა იყო და ჩვენ უშუალო გასვლა დასავლეთზე არ ჰქონდა, მას ფაქტიურად ავტონომიურად არსებობის შანსი არ ჰქონდა. განსხვავებით საქართველოსგან, უკრაინა იყო საოცრად, როგორც ეხლანდელი გადასახედიდან მეჩვენება, რომ საოცრად ჰარმონიულად განვითარებული ეკონომიკა. წარმოიდგინეთ, რომ მას არათუ ავტონომიურად, ანკლავურად, ესე იგი, ავტარკიულადაც კი შეეძლო არსებობა.
განვითარებული იყო თითქმის ეკონომიკის ყველა დარგი. მაღალტექნოლოგიური დარგები და დარგები დაწყებული და სოფლის მეურნეობით დამთავრებული. ის იყო სოფლიოში მარცვლეულის ერთ-ერთი დიდი მწარმოებელი, ხორცის და ზეთის პროდუქტების ერთ-ერთი უდიდესი მწარმოებელი. Ну, თქვენ მოგეხსენებათ, რომ სოფლის მეურნეობა არ არის ისეთ რენტაბელური დარგი და ბევრი სახელმწიფო მას დოცავს, ათას გვარი დოტაციების სუბსიდიებით ნახავს, მაგრამ ის საბაზო და სტრატეგიული დარგია. ამ ხრივაც უკრაინას საქმე კარგად ჰქონდა. Და თუ ავიღებთ მრეწველობას, მე ვერც კი ვიხსენებ მრეწველობის რომელი დარგი არის უკრაინაში, მეტნაკლებად რა თქმა უნდა. თქვა საავტომობილო მრეწველობა არსებობდა, მაგრამ მათი ავტომობილები ეს საპოროზეცები მოგესალებათ არ იყო დიდად კონკურენტნარიანი დასავლეთში საერთოდ არ შეიძლებოდა მისი გაყიდვა, მაგრამ მათ ჰქონდათ ეს იყო ჯერ ერთი ბირთული სახელმწიფო. ბირთული კლუბის წევრი და იმ პერიოდში სოფლიოში სულ 5 სახელმწიფოს ჰქონდა უშიშროების, გაეროს უშიშროების წევრ სახელმწიფოებს ჰქონდათ, ასე ვთქვათ, ლეგალურად და ლეგიტიმურად ბირთული იარაღი. ეს ახლა არის, რომ პაკისტანს, ინდოეთს, ისრაელს აქვთ ეს იარაღი. და ის მათ უკვე სუპერ სახელმწიფოების რიგში აყენებდა. უკრაინა აწარმოებდა კოსმოსური რაკეტების ძრავებს. დღემდე რუსეთი უკეთეს ვერ აკეთებს ეს დნეპროპეტროვსკში, იუჟმაში. სხვა სახის ძრავების აპროჟეში, მოტორსიჩი. თვითმფრინავები, მაშინ თვითმფრინავების მშენებლობა დღესაც კი ახლა ბრაზილიამ და კანადამ დაიწყეს. სოფლიოში სულ 5-6 სახელმწიფოა, რომელთაც საავიაციო მრეწველობა აქვს. საქართველოს საავიაციო ქარხანას მოდით ნუ ჩავთვლით, იმიტომ რომ აქ ხოლმე დაწყობა მიმდინარეობს. შოუნფრენ მშენებლობა. რამდენი სახელმწიფო ამ სოფლიოში ვისაც ეს აქვს. გემთმშენებლობა, ელექტრონიკა, ელექტროტექნიკა, კიბერნეტიკა, ერთ-ერთი უძლიერესი ინსტიტუტი, თუ არა ყველაზე ძლიერი, საბჭოთა კავშირში იყო სწორედ უკრაინაში და საინტერესოა, რომ 2/3 მისი თანამშრომლების თითქმის მთელი ახალგაზრდობა კანადაში და ამერიკაში მუშაობს დღეს. მისი გამოყენების მეცნიერება იმდენად მაღალი დონის იყო, რომ მე მაშინ 70-იან წლების ბოლოს 80-იან წლების დასაწყისში უმაღლეს განათლების საკავშირო სამინისტროს საბჭოს წევრი გახდით და იქ ყოველ ხდომაზე თეთრი შურით ყველა აღნიშნავდა, რომ უკრაინა ყიდის 5-ჯერ მეტ ლიცენზიას, ვიდრე მთელი დანარჩენი საბჭოთა კავშირი ერთად აღებული რუსეთის ჩათვლით. ესე როგორი პოტენციალის ქონე გამოყენებითი მეცნიერება ქონდა უკრაინას. ეს იმითაც იყო გამოწვეული, რომ განსხვავებით თითქმის სოფლიოს ყველა ქვეყნისაგან, იქ აკადემიის პრეზიდენტი იყო და არის დღეს უკვე 95 წლის ბორის პატონი და გამოყენებით დარგებს მეცნიერების დიდი ყურადღება ექცეოდა, თუმცა ფუნდამენტური მეცნიერებაც საკმაოდ მაღალ დონეზე იყო. ქიმია, ესე იგი მთლიანად მანქანათმშენებლობა, ნედლეულის დარგებიც, მაგალითად იგივე მოპოვება ქვანახშირის, ფოლადის, ეს ძველი ტრადიციული კრიტერიუმი იყო, ის ქვეყანა იყო წინ, ვისაც უფრო მეტი თუჯის გამოდნობა შეეძლო, ფოლადის გამოდნობა, ქვანახშირის გამოდნობა, დღეს რა თქმა უნდა ჩვენ სულ სხვა მიდგომები და სულ სხვა კრიტერიუმები გვაქვს. ამას გარდა მე ისიც უნდა მოგახსენოთ, რომ ჩვენ ხშირად ვამბობთ და რაი ჩვენ არ გვაქვს ენერგო რესურსები და ნავთობი და გაზი. აი აზერბაიჯანის მთლიანი შედა პროდუქტი 2004 წლიდან 2010 წლამდე გაიზარდა 24-ნახევარჯერ. შეფსე კასპიის ზღვის შელფებზე ნავთობის გაზის მოპოვების გაზის შედეგად. ჩვენ ასეთი ბუნებრივი პირობები არ აქვს. უკრაინას, რომელსაც მაშინ ჭირდებოდა დაახლოებით 70 მილიარდი კუბური მეტრი გაზი, თვითონ მოიპოვებდა მხოლოდ 20 მილიარდ კუბურ მეტრს. მაგრამ ენერგეტიკური ბალანსის შევსება ხდებოდა ძალიან ისეთი კარგი გზით. უკრაინას ჰქონდა ალბათ საბჭოთა კავშირში ყველაზე კარგად განვითარებული და ჰარმონიული ინფრასტრუქტურა. ნუ გაგიკვირდებათ, ჩვენ სულ დასალიოთის შურდა, რომ ესას გზებზე ვლაპარაკობდით და პორტებზე და ასე შემდეგ. უკრაინას ჯერ ერთი პორტები აქვს, რომლის საშუალებითაც მაშინ რუსეთიდან მათი ექსპორტის დაახლოებით 1/3 ტვირთბრუნვის რუსეთთან. ექსპორტი იმპორტის 1/3 უკრაინის საშუალებით ხდებოდა. და რაც თავარია, უკრაინას მემკვიდრეობით დარჩა გაზსადენები და ნავთობსადენები. გაზსადენის
მხარე პლიჩო ესე ეძახიან სპეციალისტები 1100 კილომეტრია. ევროპაში უნიკალური სისტემა იყო გასატენების, ეს ჯერ კიდევ ბაიბაკოვის მიერ დაწყებული და სხვა შორის ლავრენტი ბერიას მიერ დაწყებული პროექტებია, რომლებიც რუსეთს არ ამხოვთ ფაქტიურად არჩენს, არამედ მას ძალიან ძლავ ბერკეტებს აძლევს ევროპაზე ზემოქმედების. დაახლოებით 120-130 მილიარდი კუბური მეტრის ტრანზიტი ხდებოდა უკრაინის გავლით ევროპაში. და უკრაინას ამის საფასურად რჩებოდა 30 მილიარდი კუბური მეტრი. ხო, რა მნიშვნელობა აქვს თქვენ ამას თვითონ მოიპოვებთ თუ გადაცემის ფასად, ესე იგი ტრანზიტის ფასად მიიღებთ. ეს იგი ჩემი აზრით ჯობია კიდეც, როდესაც თქვენ გაქვთ ტრანზიტის ხარჯზე მიღებული ასეთი გაზი, იმიტომ რომ ნუ ეკოლოგიურად ასე ვთქვათ, ეს ნაკლებად აზიანებს ბუნებას ასეთი ვიდრე მოპოვება, ხო? ასევე ნუ შედარებით ნაკლები ზომით, რა თქმა უნდა, ბევრს აძლევდა უკრაინას ნავთობის ტრანზიტი და ამას გარდა ყველაფერი ეს ერთად აღებული მის გეოპოლიტიკურ ფასს კიდევ უფრო ზდიდა სოფლიოში. აი ჩვენ ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ გუამის პროექტები, ის რომ ჩვენ ბოლომდე მიგვიყვანა და რო არ დაგვეშალა ჩვენს ხელისუფლებას 2013 წლებში, სხვა შორის როდესაც შევარდნაძე გადადგა და მოვიდა ის ხელისუფლება, რომლის თავიდან ჩვენ ძალიან დიდი იმედები ჰქონდა, გუამმა უკვე შეძინა ამ პროექტმა და გარკვეული ამ კორიდორების ამუშავებამ საქართველოს გეოპოლიტიკური ფასი მნიშვნელოვნად გაზარდა. მისი საერთაშორისო ფუნქცია ძალიან გაძლიერდა. მე ზოგჯერ არა ეკონომისტებს უყვები ხოლმე, აი თუ ახსოვთ სანდრო კარიძის მონოლოგის სუფრაზე, სადაც ის ამბობს, რომ საქართველომ დაკარგა თავის საერთაშორისო ფუნქცია და იალაღზე მიშვებულ საქონელს და ემსგავსი ჩვენი ხალხია. აი სწორედ ეს პროექტი, რომელსაც საფუძვლად ედოვი თომ ეს ლეგენდა ჩინეთის დიდი გზის, აბრეშუმის დიდი გზის, მე არ ვარ დარწმუნებული, რომ ეს დიდი გზა გადიოდა საქართველოს, იმიტომ რომ საქართველოს შეთ მოყოლებული 13 საუკუნიდან სულ არეულობა იყო და ვაჭრები ასეთ გზებზე ნაკლებად დადიან. სხვა შორის ჰქონდა საშუალება ჩინეთშიც მენახა ეს რუქები. საქართველო ამ რუკაზე არ არის, მაგრამ ნუ დაუჯეროთ ეკონომიკას, ისტორიკოსებს. მთავარი ეს არ არის, ამ ვითომ ჩინური აბრეშუმის დიდი გზის აღსადგენად სინამდვილეში შემუშავდა ისეთი პროექტი, რომლის განხორციელებაც უკვე 7 დიდ სახელმწიფოს, შედარებით დიდ სახელმწიფოს, რა თქმა უნდა, ურისხობ ცენტრალურ აზიის 5 სახელმწიფოს, აზერბაიჯანს და სომხეთს საშუალებას მიცემდა გასულიყო ალტერნატიული გასასვლელი ქონოდა თუნდაც ევროპაზე ეკონომიკური ურთიერთქმედების კუთხით. თავისთავად საქართველო ევროპისთვის არ წარმოადგენს რაიმე ეკონომიკურ ღირებულებას, იმიტომ რომ როგორც ბაზარი იგი ძალიან ღარიბია, ალბათ მისი მსხვილთმოქმედება არ ღემატება ლუქსემბურგისას. რაიმე ბუნებრივი რესურსები საქართველოში არ არის, მაგრამ როდესაც საქართველოს გავლით ხდება დაკავშირება დაახლოებით 65 მილიონ მოსახლეობის მქონე ქვეყნების ბაზრებთან და იქიდან ნედლეულის მიღება და თავის ხრივ მზაა საქონლის გატანა, უკვე ჩდება დაინტერესება როგორც ამ 7 სახელმწიფოსგან, ასევე ევროპისგან, რომ საქართველოში იყოს სტაბილურობა, განვითარება და ასე შემდეგ. აი ასეთი მნიშვნელობის პროექტი იყო. მე ზოგჯერ მითხვამს ხოლმე რუსთაველის თეატრში წელს მარტის თვეში, როდესაც ჩატარდა ყოველთა ქართველთა კონგრესი, მე ვთქვი, რომ ეს იყო საქართველოს ისტორიაში ალბათ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც ჩვენ ისე აგვაწაპლეს ცვირწინ, რომ არავის არ გაახსენდა, არ მიწყინოთ. 9 წელიწადი, 9 წლის მანძილზე გუამის ხსენებაც კი არ ყოფილა და ის ისე დაიშალა ჯერ უზბეკეთის ამოგდებით, უზბეკეთის ხელისუფლებასთან აჩხობებით, შემდეგ უკრაინასთან ურთიერთობის გაცივებით, შემდგომ დღეს უკვე, როდესაც ფაქტიურად ბაქო სუფსას და ბაქო ჩეიხანს გორთან აკონტროლებს უკვე რუსეთის სამხედრო ბაზები, 1605 მეტრი იმყოფება რუსეთის უფრო სამხრეთ ოსეთის. მე ვიხმარ თქვენ ნებართვით ტერმინს სამხრეთ ოსეთი, ჩვენ თუ გინდა რომ ოდესმე შევრიგდეთ ჩვენს მეგობრებთან,
ჩვენ უნდა აღვადგინოთ ალბათ მათი ავტონომია, იმიტომ რომ მსოფლიო ისტორიამ არის ის შემთხვევა, რომ ქვეყნისათვის მიეცათ დამოუკიდებლობა, ან მას ავტონომია მიიღოს და მერეს ავტონომია გაუქმებულიყოს. არა აქვს ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა ალბათ, რაც დავარქვეთ ამ ავტონომიურ ოლქს. და მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენი ხელისუფლებაც ამას აჩუმატებდა, ჯერ კიდევ დეკემბერში ოსეთის ხელმძღვანელობამ გააკეთა ასეთი განცხადება, რომ აი ეს მილსადენები გადის ჩვენს ტერიტორიაზე და საქართველოს უნდა გადაგვიხადოს ტრანზიტის ფული. ჩვენ მოუყურვეთ, მაგრამ ივნისის თვეში უკვე კახაკალაძემ განაცხადა, რომ დიახ, მილსადენის ერთი მონაკვეთი 1605 მეტრი გადის რუსების კონტროლირებად ტერიტორიაზე, სამხრეთ ოსეთი ახლა გადაქცეულია რუსეთის ბანალურ ბაზად, სამხედრო ბაზად. და ალბათ აი დღეს პრო მოლაპარაკებები მიმდინარეობს რუსეთთან, ალბათ ამასთანაც არის დაკავშირებული. ამასთანაც მე რომ უფრო ეს ერთადერთი თემა. რა თქმა უნდა, ჩვენ ტრანზიტის თანხას მივიღებთ, მაგრამ უკვე რუსეთის პოლიტიკურ ნებაზეა დამოკიდებული, გაატარებს ის თუ არა აზერბაიჯანულ ნავთობს და გაზს. და ხვალ რომ მას დაჭირდეს აზერბაიჯანზე გარკვეული პოლიტიკური ზემოქმედება, მას შეუძლია ელემენტარულად ძალიან მარტივად ეს გადაკეთოს, მის პოლიტიკურ ნებაზეა დამოკიდებული. და რადგან აზერბაიჯანს არსებობა არ შეუძლია ნავთობის ექსპორტის გარეშე, ის იძულებულია, რომ ამ ზეწოლას ხშირად დაიმორჩილოს. მე უფრო მეცაც ვამბობ ხოლმე ზოგჯერ, უბრალოდ ერთი 20 ლი რო გააგზავნოს რუსეთის სამხედროებმა გოგორი ქუთაისის ტრასაზე, ორი საქართველო წდება ერთმანეთს. აი როგორი მე ვიტყოდი გეოპოლიტიკურიც და სტრატეგიული კატასტროფა მოხდა 2008 წელს. და ჩვენ კი ჩვენი ხელისუფლება ეძახდა, რომ თავი იყო თურმე ხელისუფლების შეცვლა. უკეთეს ხელისუფლებას სადი შევიდა რუსეთი. ახლა ის რატომ მოგახსენეთ ის ეკონომიკურ პარალელებზე მოგახსენეთ, როგორი დიდი მნიშვნელობა აქვს, აი თუნდაც ის, რომ ყაზახეთი და ხუთივე ცენტრალური რესპუბლიკა, ცენტრალური აზიური რესპუბლიკა ევროპასთან მხოლოდ რუსეთის საშუალებით გადის, ეს აძლევდა რუსეთს უზარმაზარ უპირატესობებს. წარმოიდგინეთ, რომ თურქმენეთს ფაქტიურად 2000 კილომეტრის რადიუსში თავისი გაზის მყიდველი არ აყავს. ან მისი კონკურენტები არიან, თქვათ, ირანი და სხვა ქვეყნები. იგი იძულებული იყო, რომ რუსეთმა დააკონტრაქტა რამდენიმე წლის მანძილზე თურქმენეთის გაზის მოპოვ თურქმენეთის მიერ მოპოვებული გაზი ამ $44-ად. ამ გაზს აწყვდა თავის ციმბირის ქალაქებს და თავის გაზს ყიდდა ევროპაში $250-300. ეს გრამხელა მოგებას იღებდა ამის ხარჯზე, პლუს ყაზახეთის, თურქმენეთის იძულებული იყვნენ, რომ ანგარიში გაიწიათ იგივე პოლიტიკურ საკითხებში რუსეთისათვის. ეს რაც შეეხება აი გასადენებს და გეოპოლიტიკურ საკითხებს, მაგრამ თავისთავად უკრაინის ეკონომიკა თუ დაუბრუნდებით უკრაინას, იყო ძალიან დიდი ეკონომიკა, ჰარმონიულად განვითარებული ეკონომიკა, რომელიც მოცულობა, მთლიანი შედაპროდუქტის მოცულობა, მე მომავალში ვიხმარ GDP-ს თუნებას მომცემ, ქართულად მუშებ ცუდად ჟღერს ძალიან და ეს ალბათ ჩვენ ენათ მეცნიერებას უნდა მოიფიქრონ, ეს აბრევიატურების საკითხი როგორ მოგვარდეს, ენა არ არის მკვდარი და გაქვავებული ფენომენი, ისიც უნდა ვითარდებოდეს და უფრო მოხერხებული უნდა იყოს ამა თუ იმ ენაზე საუბარი თუ დაწერა. მისი მთლიანი შედაპროდუქტი მსოფლიოს მაშინდელი მთლიანი შედაპროდუქტის დაახლოებით 1% იყო. სტატისტიკური მონაცემებით ერთობლივი მსოფლიოს ერთობლივი GDP მაშინ იყო $21.5 მილიარდი. მე ნომინალური ციფრებზე ვლაპარაკობ, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, დოლარის ღირებულება მას შემდეგ შეიცვალა და ასე შემდეგ. დღეს დაახლოებით 77-78 ტრილიონია. 21.5 ტრილიონი დოლარი. დღეს დაახლოებით 77-78 ტრილიონია. უკრაინის ნომინალური GDP მაშინ დაახლოებით 220-215 ზოგიერთ ძნელი ახლომი ამ ციფრების მასში საბჭოკავშირში ფასების სხვა სისტემა იყო და ესე იგი ამის შეფასება, მაგრამ დაახლოებით ამიტომ 215-220
მილიარდ დოლარში ადგენდა. შედარებისთვის პოლონეთის და ესე იგი მსყიდველობითი უნარიანობის პარიტეტის მიხედვით დაახლოებით 350 მილიარდ დოლარ შეადგენდა. პოლონეთის იყო შედარებისთვის მეზობელი ქვეყანა, პოლონეთის გახდა დაახლოებით 220 მილიარდი. დღეს პოლონეთის მთლიანი შიდა პროდუქტია 955 მილიარდი დოლარი და უკრაინის გახლავთ კატასტროფული ციფრი 80 მილიარდი. ფაქტიურად ომამდე პერიოდში, ეხლა ისეთ ასეთი მომენტიც არის, როდესაც ჩვენ ციფრებზე ვლაპარაკობთ, ალბათ ძალიან ხშირად ვიღებთ ხოლმე ორ ციფრს, ესე იგი აი ღირსების რევოლუციამდე და რუსეთის აგრესიის დაწყებამდე და შემდგომ ომის პერიოდის და აი ესეთი ყირიმის და დონბასის მოვლენების, ესე იგი აქ საშინდელი ვარდნა მოხდა და ძალიან ხშირად ამით უკრაინელი პოლიტიკოსები სარგებლობენ, რომ ყველაფერი რუსეთს გადააფრავონ, ომი ყველაფერს ჩამოწერს და ყოველთვის ობიექტურები არ არიან რეალობის შეფასებაში. მაგრამ 2013 წელშიც მთლიანი შიდა პროდუქტი იყო დაახლოებით 156 მილიარდი დოლარი. Ну, შევადაროთ პოლონეთის მონაცემებს, ეს დაახლოებით 6-ჯერ აღემატება დღეს პოლონური ეკონომიკა უკრაინის ეკონომიკას. და აი მე ამ შემთხვევაში არ განვიხილავ უკრაინის პრობლემებს მხოლოდ ომიდან გამომდინარე, თვითონ თავისთავად თუ განვითარება, თუ ამას განვითარება ქვია უკრაინის ეკონომიკისა, რა შედეგებს მომდა მიგვიყვანა მან და როგორი მოდელი გააჩნია დღეს უკრაინას. გადამწყვეტი როლი მე თავიდანაც თქვი და გავიმეორებ, შეასრულა პრივატიზაციის სქემა. და სხვათაშორის დღემდე არც არავინ იცის, არც დასავლელმა ექსპერტებმა და არც ჩვენმა მეცნიერებმა, რომ თუ ესე არა, მაშ როგორ უნდა გაგვეკეთებინა გადის გადასვლა, ეს ტრანზიტი საბჭოური ეკონომიკიდან. არ ვიხმარ სიტყვას სოციალისტური, იმიტომ რომ მე მიმეჩნია, რომ სოციალიზმი არის ჩრდილოეთ ევროპაში, გერმანიაში, ავსტრიაში და ჰოლანდიაში. სოციალიზმი, ეს არის სოციალური გარანტიების სისტემა, ეს არის სამართლიანობის, ესე იგი დამკვიდრების სისტემა და ეს ევროპული იდეა, სოციალური თანასწორობის იდეა და ევროპელებმა ასეთ სოციალიზმი ააშენეს. რუსეთში არც სოციალიზმი იყო ნორმალური, არც კაპიტალიზმი, არც ფეოდალიზმი. ფეოდალიზმის ნაცვლად რუსეთში იყო ყველაზე უფრო საშინელი მონათმფლობელობა. რუს კრეპასნოვის ჰქონდა 5-ჯერ ნაკლები უფლებები ვიდრე რომაელ და ბერძენ მონას. ამიტომ ის რომ რუსეთმა მოახდინა ეს თქვენს რა თქმა უნდა დამეთანხმებით, რომ რუსეთმა მოახდინა საერთოდ სოციალიზმის იდეების დისკრედიტაცია, ამიტომ მას უფრო ბოლშევიკურს დავარქმევთ. თუმცა გარკვეული წარმატებები, ესე იგი სოფლიოში დიდი დეპრესიის, ამერიკული დიდი დეპრესიის 29 წლის მერე ომის დროსაც ფანტასტიკური წარმატებები ჰქონდა იმ მოდელს. ნუ ის ტოტალიტარიზმი აჩვენდა, რომ თურმე მასაც იმ პერიოდის, იმ ეპოქაში ტოტალიტარიზმის მუშაობს, შეიძლება ის იყოს ეფექტიანი და ზრდის ტემპები იყო 2-ჯერ უფრო მეტი, ვიდრე დღემდე ჩინეთს აქვს ბოლო 35 წლის მანძილზე. 17 წელიწადში საბჭოთა კავშირმა შექმნა მსოფლიოს მეორე ეკონომიკა და ეს თავისთავად ძალიან საინტერესო ფენომენია და შესწავლას მოითხოვს. ეს იმიტომ არა, რომ ეს საბჭოთა კავშირს ვაქებ, მაგრამ ფაქტია და მას შესწავლა უნდა. ისევე როგორც მაგალითად ჩვენთვის ძალიან საინტერესო უნდა იყოს თურქეთის მაგალითი, ალბათ ერთადერთი შემთხვევა მსოფლიოში თურქეთის ეკონომიკა, რომელსაც 90-იან წლებში და ნულოვანი წლების, 2004-მდე, 2005-მდე მას ჰქონდა ინფლაცია, რაღაც ფანტასტიკური ჰიპერინფლაცია ჰქონდა, ლირა თურქული უფასურდებოდა, ასეულობით მილიონი იყო კურსი დოლართან, მიუხედავად ამისა თურქეთის ეკონომიკა ძალიან დინამიურად ვითარდებოდა და ამასაც შესწავლა ჭირდება, როგორ ხერხდებოდა. ჰიპერინფლაცია ანგრევს ეკონომიკას მოგოსენებად, ყოველ წუთას იცვლება ფასების პროპორციები, ბაზარი არ არის სტაბილური და ყველაზე უფრო ეფექტიანი მდგომარეობა ბაზრისა სწორედ წონასწორული მდგომარეობა.
თურქეთში ასეთ ბაზარი არ იყო. მე ჩემი მოსაზრებები მაქვს იმის თაობაზე, თუ თურქეთმა როგორ მოახერხა ეს, მაგრამ ეს ცალკე თემაა და მე მგონი ჩვენთვისაც საყურადღებო უნდა იყოს. მე არ გამოვრიცხარო უკრაინასაც, საქართველოსაც არ ერთხელ დაუდგეს ასეთი სიტუაციები, როდესაც იქნება ინფლაცია, დევალვაცია და ასე შემდეგ. და ის რომ ჩვენ ვერავინ ვერ მოგცა ვერც საქართველოში, ვერც უკრაინაში ესეთი რეალური რეცეპტები, თუ როგორ უნდა გვემოქმედა, როგორ უნდა მოხდარიყო ეს ტრანზიტი, ჩემი აზრით მეტყველებს იმაზე, რომ თვითონ დასავლელმა ეკონომისტებმა სულ კარგად არიციან ეს საბაზრო ეკონომიკა და ბევრი რამ კიდე შესასწავლი. საქართველოშიც და უკრაინაშიც შევარდნაძეს ქონდა ასეთი, მე პირადად ქონდა ესე იგი საშუალება, რომ მისგან არ ერთხელ მომესმინა მისი შეხედულებები ამ თემაზე. იგი ასეთი ლიბერალი გახდა, ლიბერალიზმის მომხრე გახდა ისევე როგორც ჩვენ ყველა. და ხშირად ამბობდა ხოლმე, რომ პირველადი დაგროვება არც ამ სოფლიოში არ ყოფილა, კაპიტალის დაგროვება არ ყოფილა კანონიერი, არც როკფელერები და მორგანები არ იყვნენ წმინდანები. მე ეს არა ამ თავარი, მე ისინი თვითონ მოისურვებდნენ, რომ შექმნან სამართლებრივი სახელმწიფო, ესე იგი კანონიერი გზითია, რომ ეს თვითონ მათ დაჭირდებათ ეს და იმიტომ კუჩმასაც იგივე მიდგომები ჰქონდა. იგი ამბობდა, რომ ჩვენ არ ყავს ნაციონალური ბურჟუაზია, არ საშუალო კლასე უკვე რა თქმა უნდა თავისხრივ ლაპარაკიც იყო და ჩვენ უნდა შევქმნათ ეროვნული ბურჟუაზია. და ამიტომ პრივატიზაცია წავიდა ასეთი გზით, რომ ფაქტიურად უცხოელი ინვესტორები არ დაიშვებოდნენ, ტექნოლოგიური ინვესტორები, მსოფლიო ეკონომიკის ლიდერები ფაქტიურად არ დაუშვეს პრივატიზაციის პროცესში. და რადგანაც უკრაინელებს ფული არ ქონდათ და მათ ყიდვა არ შეეძლოთ თქვა საწარმოების, ამოცანაით გასეთი, რომ ყველაფრის პრივატიზაცია უნდა მოხდეს. და ზოგჯერ სიმბოლურ ფასადაც. ფაქტიურად დაურიგდა სამ ფენას სოციალურს. პირველ რიგში რა თქმა უნდა პოლიტიკოსებს, რომელიც ჩვენგან განსხვავებით იქ მთლიანად პარტიულ კონკავშირული ელიტა იყო. იქ ხომ არ მომხდარა არც ახალი პარლამენტის არჩევა, თვითონ ბატონი კრავჩუკი გახდა მანამდე იდეოლოგიის დარგის ცეკას მდივანი, შემდეგ უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე. თვითონ კუჩმას პარტკომი იყო იუჟმაში, აი რაკეტების შემოვლობაში და შემდეგ პრემიერ-მინისტრი გახდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, პარტიულ კონკავშირულმა ელიტამ მოისურვა, რომ თვითონ მიეთვისებინა ეს სახელმწიფო ქონება, უზარმაზარი ქონება. მეორე ფენა იყო წითელი დირექტორები, რეგეც წოდებული, და ეს შედარებით ნაკლები უბედურება იყო და მესამე კრიმინალიტეტი. წითელ დირექტორებზე იმიტომ ვამბობ, რომ მათ მაინც გარკვეული პროფესიული გამოცდილება, მუშაობის უნარი, დარგის ცოდნა ჰქონდათ. და ახლა თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც მესაკუთრეები, რომლებიც თეორიულად უნდა ყოფილიყვნენ ძალიან ეფექტიანები, მათ მიისაკუთრეს, მიითვისეს და იმისთვის, რომ ის მიითვისება მომხდარიყო მაქსიმალურად დაბალ ფასებში, შეგნებულად აკოტრებდნენ ხშირად წარმოებებს. ეს იგი ხდებოდა ეკონომიკის დაცემა ამის შედეგად. რომ რა თუ ეს ბანკროტობის პირას არის მიყვანილი საწარმო, რა თქმა უნდა მის ფასი ნულთან ახლოს არის, არა თუ ის მოგებას არ იძლევა. ამიტომ შეგნებულად ხდებოდა გაკოტრებამდე მიყვანა. და უფასოდ ფაქტიურად ხელში ჩაიგდეს, მე არ ვიცი შემთხვევა, რომ ვინმეს საპრივატიზაციო ხელშეკრულება შეესრულებინოს უკრაინაში. შეიძლება საქართველოში იყო ასეთი პრეცედენტები და მე გამიხარდებოდა, მაგრამ უკრაინაში ამის პრეცედენტი მე ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ცნობილი არ არის. ამის შედეგად თქვათ, აი ყოფილ პარტიულ მუშაკს აქვს დღეს 30 ქარხანა, რომელთა საერთო ღირებულება ადრე მილიარდებს ითვლიდა. მან არ იცის როგორ მართოს, არავითარი გამოცდილება არ აქვს, ეს დარგები არ იცის, აბსოლუტურად განსხვავებული დარგებია. თანხები არ აქვს, რომ გადაიარღება მოახდინოს. მას როგორ დარჩეს რენტაბელური? როგორი არსებობს? ძალიან მარტივად.
უცხოური ინვესტორთან მოწილეობა არ უნდა. გარდა საბანკო სისტემის, საბანკო სისტემაში მოგვიანებით შემოვიდა სპეკულატიური კაპიტალი, იმიტომ რომ განაკვეთები, საკრედიტო განაკვეთები უკრაინაში იყო 4-ჯერ უფრო მაღალი ვიდრე ევროპაში და უფრო მომგებიანი იყო საბანკო კაპიტალი. დანარჩენ დარგებში ინვესტორები უბრალოდ არ შემოუშვეს და რამდენიმე მეთოდის გზით მოხერხდა ის, რომ ეს წარმოებები ისევ რენტაბელური იყო. პირველი, შეინარჩუნეს ძალიან დაბალი ხელფასები. მეორე, უზრუნველყვეს საკუთარი მონოპოლია, სექტორალური ან ტერიტორიული. განსაკუთრებით გუბერნატორებს ჰქონდათ ამის კარგი საშუალება, რომ ესე იგი მონოპოლისტები გამხდარიყვნენ თავის დარგში. და მესამე, ვიხმარე სლენგს რუსულს, კრიშევალის собственное производство. ისე ფაქტიურად არიხდიდნენ გადასახადებს, მიდიოდნენ ჩრდილში და ეს კიდევ უფრო აზნელებდა ინვესტორების შემოსვლას. იმიტომ რომ ინვესტორი რომელიც შემოდის, იგი ცდილობს რომ იმუშაოს კანონიერების ფარგლებში, გადაიხადოს გადასახადები, ამას დასავლური სამყარო შეჩვეულია, იქ ეს ნორმა რომ გადასახადი არის ისეთი გარდოვალი როგორც სიკვდილი, თვალწინ ბენჟამინ ფრანკლინმა თქვა. და თუ ის გადაიხდის ყველა გადასახადს, უკვე უზარმაზარი პრეფერენცია და უპირატესობა გააჩნია ამ პოლიტიკური მოღვაწის და ერთდროულად ბიზნესმენის საწარმოებს, რომლებიც ამ ყველაფერს არიხდიან. მეორე მხრივ, კიდევ მეორე უარყოფითი ფაქტორი ამ მოვლენისა ის არის, რომ სტარტაპები, ახალი წარმოებების გაჩენა მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებას შეუძლებელი ხდება. იმიტომ რომ ისევ და ისევ ისინი აგებენ კონკურენტულ ბრძოლას, თუ ასეთებს დაუშვებენ, რა თქმა უნდა, უკვე ხელისუფლებაში მოსული უკვე ოლიგარქები. მათ წინააღმდეგაც უკვე ასეთი უზარმაზარი უპირატესობა აქვს ამ პრივატიზებულ საწარმოებს, ამიტომ არც ახალი საწარმოები, არც ტექნოლოგიური დარგები, არაფერი არ ვითარდება. ესე იგი არის გაქვავებულ სტაგნაცია, სტაგნაციის მდგომარეობაში მთელი ეკონომიკა. ამიტომაც არის რომ ფაქტიურად 24 წლის მანძილზე ვერ დაასახელებთ რაიმე ახალ დარგს, რომელიც გამვითარდა. სხვათა შორის მე იგივე მინდა მოგახსენოთ, საქართველოში მე ძალიან ბევრი მიფიქრი, აი რა სფეროში გვაქვს ჩვენ პროგრესი საბჭოთა პერიოდთან შედარებით. ვერ მომნახე ასეთი სფერო. არც სოციალურ სფეროში, არც ეკონომიკაში ჩვენ არ გვაქვს ისეთი დარგი, სადაც ჩვენ ამ 25 წლის მანძილზე და ამის ძალიან დიდი იმედი ჰქონდა, ფეხბურთით დაწყებული ჩემო ბატონო და სოფლის მეურნეობა დამთავრებული. ალბათ შეიძლება ითქვას, რომ აი ამ წლებში რაღაც ტურიზმის სფეროში გაკეთდა, მაგრამ ის პოლიტიკა, რაც ტურიზმის სფეროში ჩვენთან ტარდებოდა, უფრო გავდა კუბაში ფიდელ კასტრომდე ხელისუფლების პოლიტიკას, ბატისტას პოლიტიკას, სადაც ქართველები შრომის კოდექსის ძალიან ცუდი დონის გამო ფაქტიურად მონების მდგომარეობაში უნდა ყოფილიყვნენ, მინიმალური ხელფასი არ ისაზღვრებოდა, შრომის ფაქტიურად დროც სამუშაო კვირის არ ისაზღვრებოდა, დამქირებელს ჰქონდა აბსოლუტურად ყველაფრის უფლება და ჩვენ გვახსოვს ჰქონდა ისეთი სიტუაციები, როდესაც გაფისის უფლებას კი წავართვეთ და გაფისულებს ვაპატიმრებდით. აი ტურიზმში შეიძლება ითქვას, რომ გარკვეული, მაგრამ ახაც რა თქმა უნდა შელამაზებული ციფრია ის კრიტერიუმები, ჩვენ რომ ვამბობთ, რომ ჩვენთან 5 მილიონი, 6 მილიონია, მე ამ ციფრების არ მჯერა. Ну, ალბათ ეს არის სტატისტიკა, როგორ აღრიცხავს რა კრიტერიუმებია, ჩვენთან ტურისტად ითვლება ყველა, ვინც 24 საათზე მეტი რჩება საქართველოს ტერიტორიაზე. და ეს სინამდვილეში ჩვენ ძალიან ბევრი ყავს ისეთი ეგრეთ წოდებული ტურისტი, რომელიც აზერბაიჯანელების სამხრეთ რომელიც გადმოდიან საქართველოში, ნახულობენ თავის ახლობლებს, ან რაღაც პატარა სავაჭრო ოპერაციებს ასრულებენ, მიდიან უკან. თუ დავარქოთ ამას სერიოზულ ტურისტ, კი ბატონო, თანაც ჩვენ ვერ გავედით, ძალიან პატარა მაჩვენებლების გავედით დასავლეთის ბაზრებზე, ტურისტულ ბაზრებზე. და ამიტომ მე აღარ ლაპარაკობ სოციალურ სფეროში, მეცნიერების განათლების, სპორტის, კინოხელოვნების, თეატრალური ხელოვნების, მედიცინის და სხვა დარგებში და იგივეა უკრაინაშიც.
ჩვენ არ გვაქვს პრაქტიკულად პროგრესი არც ერთ სფეროში და უკრაინაში ეს აშკარა ჩანს ამის მიზეზი, ჩემთვის აშკარა, თუმცა ხშირად ამბობენ ხოლმე უკრაინელები, რომ აი ჩვენთან ჩამოყალიბდა ოლიგარქია. ოლიგარქიაც არის და ოლიგარქიაც, ხო? აი, როდესაც გარკვეული მსხვილი ბიზნესის წარმომადგენლები მოდიან ხელისუფლებაში, ეს ძალიან ცუდია. მაგრამ როდესაც ხდება შერწყმა, ვოდიშვიხტი მე უფრო თითქმის მიხდება სულ ამ პროფესიულ თემებზე რუსულად ლაპარაკი. ამიტომ ზოგჯერ ქართულ სიტყვას ვეძებ ხოლმე და მომიტევეთ ამისთვის. რომ ეს შერწყმა ცუდია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ოლიგარქი მას აქვს გარკვეული ეკონომიკური გამოცდილება, მას აქვს მართვის გამოცდილება ეკონომიკაში. უფრო ხშირად ის თვითონ თუმცა თვითონ მიაღწია ამ წარმატებებს, მანეს საქმე იცის და ყოველ შემთხვევაში მისი საწარმოები ნორმალურად მუშაობს. და როდესაც პირიქით პოლიტიკური ელიტა ხდება მთელი ქვეყნის საწარმოო საშუალებების მესაკუთრე, მას პოლიტიკა აღარც ახსნის, პოლიტიკა მას მხოლოდ როგორც საშუალება ჭირდება გამდიდრებისათვის და არც ამის მართვა იცის. არც იცის რა აკეთოს. აი ეს არის სწორედ ტუპიკი. პლუს სამართლებრივი სახელმწიფოს შექმნა შეუძლებელი ხდება. ამ ელიტამ, რომელიც დაახლოებით 2% შეადგენს, ეს არის მარტო დეპუტატები გულისხმება, ესე იგი კანონით მიანიჭა თავის თავს ისეთი სახის ხელშეუხებლობა, რომელიც გაფსით სოფლიო ისტორიამ არის. მას შეუძლია მოკლას 20 კაცი 1000-ით მოწმის თანდასწრებით დეპუტატს. მას შეუძლია მოიპაროს მილიარდი თქვა საპენსიო ფონდიდან და მას სასამართლოშიც კი ვერ იბარებენ. დაკითხვაზეც კი ვერ იბარებენ არათუ სასამართლოში. აი ესეთი მახინჯი ხელშეუხებლობა უკრაინაში. აი ბოლოს ყველა რაღაც საოცრება მოხდა უკრაინაში. ძალიან საპატივცემულო ქალბატონს ალექსანდრე ვლადიმიროვნა კუჟელს, რომელსაც მეც ვიცნობ, მაქვს პატივი რო ვიცნობდე, რომელიც მინისტრიც იყო, დეპუტატიც რამდენჯერმე იყო, ძალიან განათლებული პიროვნება. მეორე დეპუტატმა ჯერ გალანძღა და მერე ბურჯომის ბოთლი ჩაარტყა თავში. მე მგონი პოლიტიკზე ტელევიზიითაც აჩვენეს. ასეთი პოლიტიკის ისტორია მე მგონი არც კი იცის. ნუ სისხლდენა, ტვინის შერყვა და ასე შემდეგ. ყველაზე უფრო შოკის მომგვრელი ჩვენთვის ის იყო, რომ საზოგადოებას რეაქცია არ ჰქონდა. მაგას ნუ აჩერედნაირად რა კატა მეზდო დეპუტატამ. მამაკაცს მაგდეს პატვიცემულ ხალბატონს, ხალბატონს ბორჯომის ბოთლი ჩაარტყა თავში და არაფერი. არც დაუპატიმრებია ცალცხა შეუხებლობა მოუხსნათ აღლაპარაკობ სხვა საკითხებს. ოდონგია მთავარია ბორჯომს ხوار დაბრალდა რა. ბორჯომი ყეთილშობილის ასმელია. შემდეგი ესე იგი საკითხი, აი ეს ცუდი რა არის კიდე ამაში, მე დემოკრატიის განმარტებები, ბევრნაირი დემოკრატია არსებობს. ჩვენ დასავლელი ჩვენი პარტნიორები ზოგჯერ უცნაურ რამეს გეუბნებიან, რომ ესე იგი თუ თქვენთან არჩევნები კარგად დამთავრდა, კარგად ჩატარდა, ესე იგი თქვენთან დემოკრატია. იცით, დემოკრატია არჩევნები არ არის მარტო ხმების დათვლა, თუ სწორადაც დათვალეთ. ეს არ არის არჩევნები, მთელი პროცესია, ხომ? ერთნაირი მიწვდომა, თქვა, მედია საშუალებების, ფინანსური საშუალებები და ამავე დროს ასე შემდეგ. აი ჩვენთან თუ სწორად დათვალეს, აი თქვენთან დემოკრატია, იმიტომ რომ ჩვენ ვიარა ბატონო. დემოკრატიის ერთ-ერთი უმთავრესი კრიტერიუმს გამოვყოფ ამისას, ეს გახლავთ კანონის წინაშე ყოველას თანასწორობა. ეს პრინციპი არ არის უკრაინაში. ერთ-ერთი პრინციპი აქედან პირველი ჩემი აზრით ის არის, რომ კონსტიტუციით პიროვნების უფლება უნდა ეძგეს სახელმწიფო პოლიტიკაზე უფრო მაღლა, იმიტომ რომ სახელმწიფო ის მხოლოდ ინსტრუმენტია, საშუალება საზოგადოებრივი ურთიერთობის ჰარმონიზაციის და არა როგორც ბოკერიას და ზოგიერთებს გონიათ საზოგადოების დათქრუნის და კონტროლის და დაჩმორების ბოდის ვიხდი, საზოგადოებრივი ურთიერთობის ჰარმონიზაციის, რომ კონფლიქტები არ იყოს საზოგადოებაში და უმაღლეს ფასოლზე რა თქმა უნდა ადამიანია. ბოდიშს ვიხდი, რომ ბანალურ რაღაცებს ვამბობ, მაგრამ საქართველოში ბევრ პოლიტიკოსს ეს არ ესმის. მე ისიც მახსოვს ჩვენი ეროვნულ გამოთავისუფლებელი მოძრაობის ლიდერები, შეიძლება ეს იმ დროს ასეც უნდა ეთქვათ, რომ ამბობდნენ, რომ გავწყდეთ სულ ყველა, დარჩეს, გადარჩეს ერთი ადამიანი და
ის ერთი ადამიანი იქნება დამოუკიდებელი საქართველო. Ну, ეს იგივე სურამის ციხეს რა არის 10 ადამიანის სიცოცხლე, როდესაც საქართველოს დამოუკიდებლობაზე ლაბარაკი, სახელმწიფოზე ლაბარაკი. Არ აღშენდება სახელმწიფო, თუ ჩვენ სხვაც შეწირვა და წარმართობა დავიწყეთ და ზურაბი ჩავატანეთ კედელში, ის კედელი დაინგრევა. თავი მიზანი საბოლოო თვითმიზანი ადამიანია და სახელმწიფო მხოლოდ საშუალება, ინსტრუმენტია. მესამე, უნდა არსებობდეს სისტემა ხელისუფლების კონტროლის და საზოგადოების მხრიდან და არა პირიქით, როგორც ჩვენთან იყო, როდესაც სახელმწიფო მთლიანად აკონტროლებდა საზოგადოებრივი ცხოვრების ყველა სფეროს, უნივერსიტეტიდან და საბავშვო ბაღიდან დაწყებული თეატრით დამთავრებული, პოლიტიკაზე აღარაფერს ვამბობდა, პირად ცხოვრებაზე. არამედ სისტემა უნდა იყოს შექმნილი, ეს არის მედია, NGO-ები, სხვადასხვა საზოგადოებრივი ორგანიზაციები, პალატა იქნება ეს, თქვათ პროფკავშირი და ასე შემდეგ, პრესა რა თქმა უნდა. პრესას მეოთხე ხელისუფლების ეძახერ, მაგრამ ეს არის ჩვეულებრივი ერთ-ერთი ელემენტი საზოგადოების მხრიდან. წყის სანიტარივით არის პრესა. ესე იგი კონტროლის და მეოთხე ხელისუფლების როტაცია, იმიტომ რომ ხელისუფლება ყნის მოგესწრებით, აბსოლუტური ხელისუფლება ყნის აბსოლუტურად. ეს ლორდ ექტონამდე კიდე სხვადასხვა სახით მონტესკიეს და ბერსვას აქ ნათქვამი მიაწერენ რატოღაც ჩერჩილს. ყველაფერს კარგს მიაწერენ ჩერჩილს და ჭვიანურს. ხო, ეხლა აი ეს საკითხიც უკრაინაში ასე დგას, რომ ეს 2% წერს კანონებს, რომლებსაც თვითონ არ ასრულებს. და ერიკ რაინერტი, ძალიან ცნობილი ნორვეგიელი და პოპულარული დღეს ეკონომისტი, წეს, რომ აყვავდება ის ქვეყანა, სადაც კანონები იწერება ყველასათვის, როდესაც ელიტა კანონებს წერს არა მარტო სხვებისთვის, არამედ თავისთვისაც. და ყოველთვის წაგებულია ის ქვეყანა, სადაც ელიტა კანონებს წერს დანარჩენი საზოგადოებისთვის. ეს კანონები ყოველთვის ცუდი იქნება. და მართლაც საოცრად მახეჯი კანონმდებლობა, არალოგიკური კოლიზიების შემცველი, ოლიგარქების ინტერესების დამცველი, ლობირება ხდება ამ კანონების მისაღებად, თითოეული ღილაკის დაჭერა ფული ღირს, პარლამენტში შესვლა ფული ღირს და უბედურება ის არის, რომ ეს ასეთი ხელშეუხებლობა ყნის არა მარტო მათ, ვისაც ეს პრივილეგიები აქვთ, არამედ იმათაც, ვისაც ეს არ აქვს. ძრო დანარჩენ საზოგადოებას ის კი არ უნდა რომ ეს პრივილეგიები მოისნას, მათ უნდათ რომ თვითონაც შევიდნენ იმ 2%-ში, რომელსაც ეს პრივილეგიები აქვს, ძალიან მაცდურია. და ყალიბდება არასამართლებრივი სახელმწიფო. ყალიბდება სახელმწიფო, სადაც კორუფციას საზოგადოება არ გმობს. სადაც არ ვაჭარბებ. ამიჯერეთ მე უკრაინა ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ საოცრად მიმდობი და თქვენ ატყობთ რომ ზედმეტად გულუბრყვილოთ და ესეთი დავირჩივი, ეს გადნაროთ. ძალიან თბილი საქართველოს მოყვარული, ლამაზი, კარგი ჯიშის, კარგი გენეტიკის მქონე ნაცია, მაგრამ ეს საზოგადოება არ გამოდგება სახელმწიფო სამშენებლობისათვის, როგორც მასალა. 80% გამოკითხვის შედეგად ამბობს, რომ ისინი კორუფციას ძალიან ტოლერანტულად უყურებენ. ეს ნიშნავს, რომ ისინი თვითონაც არიწყობენ ვარს, რომ კონდოდათ მათ, ესე იგი, წვდომა ასეთ რაღაცებზე. საზოგადოებას არ გააჩნია იმუნიტეტი. თქვათ, პრესაში დაიწერა, აი თქვენ გაქვთ პოლიტიკოსი ბრძანდებით და გაქვთ 10% რეიტინგი. ხვალ დაიწერა პრესაში დოკუმენტურად, რომ თქვენ მოიპარეთ, თქვათ, მილიარდი, რომელსაც დაგიფაროთ ბოდიშს ფიქტი. ხო, ესე იგი, ან რაღაცა ესეთი გადაცდომები ჩაიდინეთ. ერთ კვირაში თქვენ პასუხით შეგიძლიათ არ გაცეთ. ერთ კვირაში ჩატარდება სოციალური გამოკითხვა და 11% გექნებათ. ეს შეხოთაშორის იგივე იუშენკოსაც შეეხება. იუშენკოზე გამოქვეყნდა დოკუმენტურად ჯერ კიდევ 97-ში, რომ მან ჩაატარა მახინაციები კიპროსის ოფშორებთან სავალუტო ოქროს რეზერვების საშუალებით. აბსოლუტურად აღმაშფოთებელი. არაფერი ამას მისი რეიტინგისთვის ზიანი არ მიუყენებია. თუმდაც ის, რომ მამამისი იყო 4 წლის მანძილზე ომში საკონცენტრაციო ბანაკებში კაპო, მოგესალმებით, გერმანელებს ჯარისკაცები ფრონტისთვის არ ყოფნიდათ და ყველაზე უფრო სასტიკ დამნაშავეებს და ასეთი იყო სწორედ მამამისი 37 წლამდე იჯდა როგორც კრიმინალური ელემენტი. აძლევდნენ ძაღლებს და ისინი აკეთებდნენ ამ საშინელ სამუშაოს სხვა ადამიანების დაწვის, წამების და ათას უბედურების. არც ეს არ მნებს. იგივე მეტი რა გინდათ, იანუკოვიჩი, რომელიც ორჯერ ასე ეძახიან უკრაინაში, დვაჟდი ნესუდიმი.
უფრო მოუხსნეს ეს სამასას ნასამართლობა. Და კაცი, რომელსაც სამი მესამე კლასელის ინტელექტი აქვს დაახლოებით. Мы же его выбираем не за филологические, так сказать, познания. Джегли дадгес, вот, Паниковский, напраризно. Рове кითხები, ратом дад, ай, ро кითხო შვილმა, რას ეთქვი, ვინ არის? Джегли ხო მემორიალია, რაღაც იდეის, რაღაც სიმბოლო არა. Рас ეთქვით, ვინ არის ეს ჯიბის ქურდი? Рато დგას აქ, იმიტომ რომ აქ ქურდობდა სწორედ, ხო? Ну, это же забавно. Ищи тай фасолобата система. Это ძალიან მნიშვნელოვანია და აქ ერთ-ერთი მთავარი როლი სწორედ ისე პრივატიზაცია მითამაშა, როდესაც თქვენ საზოგადოებას ეუნებით, რომ აი ეს მითვისება სახელმწიფო ქონების ეს კარგია და თქვენ მადლობა უნდა უთხრას იმან, იმათ ვინც ეს მითვისა, ესე იგი ეს ხდება ლეგიტიმაცია ქურდობისა. მითვისება ქურდობის ერთ-ერთი ფორმა. Да, როდესაც ეს ჩაითვალა კარგად, ну, რა მოხდა ახლა 100 гривна მოიპარა კაცმა, ხო? და მიითვისა. აგ ეს მთელი ქარხნები მიითვისა და ცნობილი ადამიანი გახდა, პატრიცემული ადამიანი გახდა და ასე შემდეგ. А მილიარდები გადარიცხა უცხოეთში. გუშინდელი სათითურით მოთამაშე ახმეთ ოზგულიშვილი, ყველაზე მდიდარი ადამიანია უკრაინაში. აი ეს აღრევა ფასეულობათა სისტემის, ფასეულობათა სკალა მოიშალა, შეხათაშორის საქართველოსში მე რაც ვუყურებ სკალაზე, ფასობოთა სკალაზე პირველ ადგილზეა ფული, მეორეზე ფული, მესამეზეც ფულია და მეორე იწება ყველაფერი დანარჩენი. ამ შემთხვევაში მეცნიერება ჭეშმარიტება დიდ ფასობოთ არ ითვლება. Да, ხელფასსაც პატარას უხდით. დამწყები პოლიციელი $600 იღებდა, ჩვენ როდესაც კორუფცია დავძლიეთ საქართველოში და დოქტორის ხელფასი ინსტიტუტებში იყო $100. Ну, ეხლა მოუმატეს კიდე ხელისუფლება, ეს კარგი არა თქვა უნდა. ეხლა რა შეეხება მეორე უზარმაზარ, კიდევ ერთ უზარმაზარ პრობლემას უკრაინის ეკონომიკისთვის, ეს არის მათი ეროვნული ბანკი. Мы ასეთ მეორე ეროვნული ბანკი სოფლიოში არ მეგულება. Да, შეგვიძლია ჯერ კიდე 7 წლის წინ თქვი რომ და სულ ხშირად ვიმეორებდი ყველა კონფერენციაზე და ასე შემდეგ რომ ეს არის ვულკანი, რომელზეც ის უკრაინა. უკრაინაში, სწორედ იუშენკოს ზალისხმებით, ეროვნული ბანკი გადაიქცა ყველაზე კარგ ბიზნესად, ფულის ბეჭდა კარგი ბიზნესია. შეთავ სოფრიაში სხვათაშორის და შემდეგ მეორე არის ეს ამ ფულის დაბრუნება, ხომ დღეს ფინანსური კაპიტალი დომინირებს სოფლიოში. ყველაზე მომგებიანი სწორედ საფინანსო ოპერაციებია და ბევრ ქვეყანაში რეალურმა სექტორმა საერთოდ დაკარგა მნიშვნელობა. იმიტომ რომ რეალურ სექტორში თქვათ მაგან შელობაში მოგების ნორმა 10%-ზე მეტი არ არის და საფინანსო ოპერაციები იძლება უზარმაზარ მოგებას და ამიტომ სოფლიოში დღეს წლიური მოცულობა საფინანსო ოპერაციების 800 ტრილიონს შეადგენს და აქედან მხოლოდ 20 ტრილიონი ხმარდება ვაჭრობას. აქედან დაახლოებით 15.5 ტრილიონი ხმარდება საქონლით ვაჭრობას და 4.5 ტრილიონი ხმარდება მომსახურებას. დანარჩენი 780 ეს არის ტრიადა ფული, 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 ნაცვლად დენგი ტავარ დენგი, ხომ ასე ვამბობდით. ეხლა არის მხოლოდ საქონელი ამოვარდა. ხო. და ამ სიტუაციაში, როდესაც თქვენ საშუალება გაქვთ ფული, ფულის ემისია მოახდინოთ, ეს ფული რეფინანსირების სახით გასცეთ და რეფინანსირება თქვენ მოგესწრებათ კარგად, რომ ეს არის მოკლევადიანი სესხი, რომელიც თამაგოს სისტემის გრადობისთვის მოიფიქრეს თავის დროზე ჯერ კიდევ 20-იანი წლების დასაწყისში. Да, ეს თავარი იყო მათ შორის ფედერალური სარეზერვო სისტემა 2013 წლის დეკემბერში. ეს გადაიქცა უბრალოდ ფულის ჩუქების საშუალებად. თვითონ საბანკო სისტემაც ძალიან მახინჯია. ასეთი საბანკო სისტემა გერმანიის და ჰოლანდიის ეკონომიკას გააკოტრებდა ერთ წელიწადში. ის არ ასრულებს თავის თავარ ფუნქციას მომხმარებლების და მწარმოებლების საწარმოების დაკრედიტებისა. აი ახლა როდესაც ესეთი ძალიან მწვავე კრიზისია, გრივნა ჯერ დაეცა 5 ჯერ თავიდან 8 ერთთან იყო გრივნა, მე 41-ზე დაეცა, ახლა 25-ია.
ბანკები კრედიტებს არ გასცემენ და არის მათ შორის წარმატებული ბანკი. როგორ შეიძლება ბანკი წარმატებული იყოს, საიდან აქვს მას საკრედიტო რესურსი და თუ იგი კრედიტს არ გასცემს, ხო? ბანკების შემოსავლების 85% ეს არის აი ეს მარჟა, რომელიც არის სადებიუტო განაკვეთსა და საკრედიტო განაკვეთს შორის. დანარჩენი 15%-ია სხვადასხვა მომსახურება, საშუალოდ ვამბობ, რა თქმა უნდა. ეს 85% ოპერაციები აღარ არსებობს. კი ბატონო, საკასო ოპერაციებს ასრულებენ, მაგრამ ეგ როგორ არის საკმარის იმისთვის, რომ ბანკის აქტივები გაიზარდოს, ან თქვათ, მისი შემოსავლები გაიზარდოს ორჯერ, სამჯერ. სპეკულაციური ოპერაციები ერთული ბანკის ხელშეწყობით, მათ შორის მიღებული რეფინანსირებული ფული, ფაქტიურად ბანკები 178 ბანკი იყო უკრაინაში დიდი კრიზისის დაწყებამდე, 50-მდე გაკოტრდა. თვითონ მათმა პატრონებმა გააკოტრეს. რატომ? ძირითადად ეს ბანკები იქნებოდა იმისათვის, რომ თავისი მეპატრონები დაეკრედიტებინათ. ტრასტები იყო, ბოლოს თქვა, ან ხალხის ფულის მოზიდვა, მოხმარებელზენია დანაზოგის ესე განაბრების ანაბრებზე მიიღება და ამ ფულით დაკრედიტება. ძალიან ბევრი ბიზნესმენი ამ ფულს აგროვებდა, ყიდულობდა სხვა სხვა საწარმოებს. თქვათ, იგივე ჟევაგო, მეგვარების შემიძლია დავასახელო. ყიდულობდა სხვა სხვა საწარმოებს, იყო პატივცემული ბიზნესმენი, მერე ბანკს აკოტრებს, ეს ქონება რჩება, პასუხს არაფერზე არაგებს. ეს როგორც ანეკდოტი იყო, დალგიე გასუდარს თუ. და ფონდი ანაბრების გარანტირების ფონდი იხდის ამ ფულს. ესე იგი ბიუჯეტი, ზოგი ნაცბანკი, ეროვნული ბანკი თავისი ემისიის ხარჯზე. ფაქტიურად ეს არის იგივე ტრასტები, ოღონდ უფრო უკეთეს პირობებში ჩაყენებული. ტრასტებისგან განსხვავებით, ამათ შეუძლიათ მიიღონ რეფინანსირება ეროვნული ბანკისგან. და მაგალითისთვის მოგიყვანთ, რომ 2008 წელს, როდესაც იუშენკომ გასცა, იუშენკო იყო პრეზიდენტი და მან თქვა, რომ აი ეს პირადად მოკიდებს ხელს ბანკების საბანკო სისტემას 2008 წლის ბოლოს. და მაშინ მოხდა რეფინანსირების გაცემა $160 მილიარდი, რომელიც გამოიწვია გრივნის ვარდნა. 5 ერთზე იყო, დაეცა 10-12-მდე, შემდეგ თითქოს დაასტაბილურეს 8 ერთზე. და ატკატე, არ ვიცი ქართულად როგორ არის, ბოდიშს ვიხდი, ატკატების სახით იყო ასეთი. როგორ? ხო, დამკვიდრდა ქართულ ენაში, არა? ტუფლის არ იყოს, 80% წერლების ხმარობდა ფეხსაცმელს, არა ფეხსაცმელს, ამ ტუფს. ესე იგი, ასეთი ჩვენ ვეზახდით, ბანკირები ეზახდნენ ლის შაპავალოვა, პირველი მოადგილე იყო, მას უნდა მიეღო 20-30%, რა თქმა უნდა, გარდაპრივილეგირებული და იუშაკოსთან დაახლოებული. ბატონგია, აქ ჩათ 5 აგედო 10 წუთი. როიცოდეთ. კი ბატონო, დიდი თემებია ბატონო ლადო, მოგესწრებათ. მე მესმის რომ რეგლამენტია, მაგრამ ძალიან დიდი და საინტერესო თემებიცაა ჩვენთვის. და ამ პირობებში ესე იგი 20-30% ინაწილებდნენ ეს კარგი ბატონები. რა თქმა უნდა, კურსი დაცემა იწევს საერთოდ ბაზრის წონასწორ საბაზრო წონასწორების დარღვევას, უკვე არავინ არ ვერადგენს, როცა მითუმეტეს ეროვნული ბანკი ვერბალურადაც კი აკეთებს განცხადებას, რომ იანდი буду поддерживать курс гривны, потому что иначе мне останется без резервов, თითქოს რეზერვს სხვა რამე დანიშნულება ქონდეს, ხო? ზალტავალუტის რეზერვა. და ამით კიდევ უფრო ამწვავებს სიტუაციას, ესე იგი ბიზნეს გეგმას ვერადგენს ვერც ერთი ესე იგი მეწარმე. ფასების პროპორციები იყოვა, არავინ არ იცის რამდენად გაყიდოს, რამდენად იყიდოს. ფულის ბრუნვის სისწრაფე მცირდება. კოლაფსი ხარდება ეკონომიკაში. აი ამ მოვლენას ჰქონდა ადგილი. იგივე გააკეთა გონტარევა მეხლაც. და მათ გონიათ, რომ ეროვნული ბანკის პრეზიდენტი, აი ბანკირებს, უნდა იყოს ბანკირი. ის არის პირველი ბანკირი.
არა მაკროეკონომისტი, არამედ საბანკო კომერციულ ბანკში მუშაობის გამოცდილების მქონე, თან მახინჯი გამოცდილების მქონე. ეხლა მუშაობს ადამიანი, რომელსაც წარმოდგენა არ აქვს საერთოდ. ფასიანი ქაღალდების სპეკულანტი იყო. ეკონომიკის მინისტრადაც მოიყვანეს ლიბერტარიანელი აბრომავიჩვისი, რომელიც ლიტველი არ არის. მუშაობდა რუსეთში და არის რუსეთის Сбербанკის მინორიტარული აქციონერი. აი მილიარდერიც რო იყოთ თქვენ ვინმე მოგცემთ Сбербанკის სახელმწიფო ბანკის იმას. Ну, ეს იგი ლიბერტარიანი როგორც ბატონი კახა გენდუქიძე ღმერთმა აცხონოს შემოაგზავნა რუსეთმა, იმიტომ რომ ლიბერტარიანიზმი არის სახელმწიფოს წერი პოლიტიკური ფილოსოფია, სახელმწიფოს დამანგრეველი პოლიტიკური ფილოსოფია. Да, мне ძალიან მინდა გთხოვოთ, აი წაიკითხოთ Google-ში, თქვათ, ნებისმიერ Payscavik-ში. ესე იგი, რა არის ლიბერტარიანიზმი? ძალიან ბევრი აკადემიკოსის კი იმის გამო რომ არ ინტერესდება საერთოდ ამ თემით, სიტყვის ფუძე არის ლიბერტი, თავისუფლება, მიმზიდველია ძალიან სახელით. ხო, მათ მეაჩნიათ, რომ ეს ლიბერალიზმი არა და ეს არის ანარქოკაპიტალიზმი, რომელიც უარყოფს ყველანაირ სოციალურ პროგრამას, დაწყებული ინსულინის, ტუბერკულოზის და სხვა პროგრამები და მინიმალურ ხელფას, სოციალურ დარვინიზმის თეორია და გარკვეული აზრით წმინდა თეორიული თვალსაზრისით ავსტრიული სკოლა ხაიეკი მათთან ახლოს იდგა ეს ეკონომიკური სკოლა. თუმცა ის ლიბერალიზმი პოლიტიკური ფილოსოფია და არა ეკონომიკური თეორია, რა თქმა უნდა. და მინდა გაგახსენოთ რომ 30-იან წლებში იყო ძალიან დიდი დისკუსია კეინსსა და ხაიეკს შორის, რომელშიც თითქმის ყველა სერიოზული ეკონომისტმა აღიარა რომ მართალი იყო კეინსი. იქ ლაპარაკი სწორედ კამათი იყო იმაზე სახელმწიფოს როლზე, ხაიეკი აბსოლუტურად უარყოფდა სახელმწიფოს ჩარევას ეკონომიკაში და კეინსის მოგესენებად პირიქით იყო სახელმწიფო რეგულირების და სახელმწიფო სტიმულირების მომხრე. და სხვა შორის მე მომნახე ძალიან საინტერესო წიგნი, ეს რაც ჩვენთვის აქტუალურია, შეიძლება გადავხტებით თქვენის ნებართვით. აი ორი საკითხია ახლა დღეს მაგალითად საქართველოსში აქტუალური, ძალიან ბევრი თემა დამჭა და ალბათ ყველაზე კარგი გზაა ეს კაცმა მოიცავს და დაწეროს თუ გინდა რომ მიიტანოს კოლეგებამდე და არა მარტო ასეთ შეხვედრებზე. აი სულ საყვედურზე უნება ძინა ხელისუფლება ამ ხელისუფლებას, რომ აი თქვენ ეკონომიკა არიცით, არც ერთი ეკონომისტი არ მინახია მე ნაციონალების პარტიაში. როცა დისკუსიაზე თქვათ იგივე ბატონ ნოდარ ხადურთან უშობენ ჭიაბერაშვილს, ერთადერთი სხვათა შორის ხარისხის მქონე მეცნიერს მაგ პარტიაში. ოღონდ ლოგიკაში, ფილოსოფიაში არ ყავს სხვა და რაკნა. ხო და ასწავლიან ამ დროს ჭკუას, რომ ჩვენ ვიცით როგორ უნდა გამოვიდეთ ამ კრიზისიდან. საშინელი კრიზისია ჩვენ სამეზობლოში. გაცილებით ჩვენზე 10-ჯერ უფრო თან სულ სხვა პოტენციალის ქონი ქვეყნებში. აზერბაიჯანში ნახეთ რა ხდება, როგორ ეცემა მანათ. ყაზახეთში ტენკე დაიცა, მაგრამ იქ იმას უზრმაზა რეზერვები ჰქონდა ნაზარბაევს და ინდექსაცია მოახდინა ანაბრებისაც კი. უზბეკეთში საშინელი მდგომარეობა. მე სულ არ მინდა რომ არ ვეპირფერები ამ ხელისუფლებას, არაფერში ამჭირდებიან, მაგრამ კიდევ კარგად განან და სხვათა შორის განსხვავებით იმ ხელისუფლებისგან, რომელსაც არანაირი პროგრამა არ ქონია და ყოველშვიდში არავის არ უნახავს, ხო და იყო სამი პრიორიტეტი: ტურიზმი, სოფლის მეურნეობა, ინფრასტრუქტურა. რა პრიორიტეტებია ეს? ესე იგი სოფლის მეურნეობაც და ტურიზმიც ორივე კარგია, რა თქმა უნდა, მაგრამ ტურიზმში ძალიან დაბალია დამაწებული ღირებულება. იმიტომ რომ არ კვალიფიციური შრომა. ეს უფრო მეტად არის დაბალ კვალიფიციურ მუშახელის დასაქმების საშუალება, უფრო სოციალური ეფექტი აქვს. და ისეთ ქვეყანაში ის კი მაგალითად როგორც ეგვიპტია. 15% მუშაობს ტურიზმში. Ну, ერთ-ერთი ყველაზე უფრო ტურისტული ქვეყანა და მხოლოდ 10% აწარმოებს მთლიანი შიდა პროდუქტისა. ეს იმ დროს, როდესაც ზანაჩენი ეკონომიკას ტექნოლოგიებით მადამაჭს ვერ დაეკვეხნის, ხო? ეს ქვეყნის განვითარების ლოკომოტივი ვერ იქნება. ვერ იქნება ვერც სოფლის მეურნეობა, თუმცა აუცილებელია საბაზისო დარგია და ჩვენ თუ გინდა სოფელი შემენარჩუნოთ, მიხედოთ. და მესამე ინფრასტრუქტურა. ინფრასტრუქტურა არ არის ეკონომიკის დარგი. ინფრასტრუქტურა არის ეკონომიკის ის ბაზა, ინფრასტრუქტურული ბაზა. უშუალოდ პროდუქტს არ ქმნის, ხო? კავშირგაბმულობა არ ქმნის. ძალიან მნიშვნელოვანი, აუცილებელი, ამაზე შეგრეთ ყველაფერი აშენოთ შემდეგ. აუცილებელი, მაგრამ არასაკმარისი პირობა ინფრასტრუქტურის არსებობა ეკონომიკის განვითარების, მაგრამ ის უშუალოდ პროდუქტს არ ქმნის. და მისი გამოყენება ინფრასტრუქტურის აი შესანიშნავია, ეს ნაშრომი ალბათ ბევრ მონოგრაფიად ღირს.
Richard Kahn-ის ნაშრომი The Economic Journal 31 წლის The Relation of Home Investment to Unemployment. ესე იგი კეინსის ჟურნალია, რომელსაც 30 წელი კეინსი რედაქტორებდა, 31 წელს გამოსცა, დამოკიდებულება შიდა ინვესტიციებსა და უმუშევრობას შორის. საოცრად საინტერესო სტატია, მე მაინტერესებდა თვითონ პირველ წყარო, იმიტომ რომ აი ამაზე სულ დავა არის. უკრაინაშიც გონიათ აკადემიკოსი გეცია და მას გონია რომ ქვეყანას გადაარჩენს, რაც მე ფულს დავხარჯავ ბიუჯეტიდან გზების შემოვლობაზე გადარჩება ქვეყანა. არ არის ეს სწორი. აქ ლაპარაკია თან არ ამარტო შემოვლობაზე, შემოვლობა იმ წაიღო თავის დროზე მუსოლინიმ და შემდეგ იალმარ შახტმა ჰიტლერის დროს რომ ეს იყო გარკვეული თელი ინდუსტრია იყო ერთმანეთის მომიჯნავე დარგებში, ესე იგი ერთი ადგილის შექმნა თქვა სამშენებლო კომპანიაში იძლეოდა შემდეგ მულტიპლიცირებას, ესე იგი გამრავლებას, ჯაჭვურ რეაქციას ავტომობილის საკუთრო ავტომობილების წარმოებაში, კატოკების ხომ თქვა ამწევი ონკანების ბეტონის წარმოების ასე შემდეგ და ის მულტიპლიცირება ხდებოდა ამ ერთ სამუშაო ადგილის სხვა დარგებში ხუთი იქნებოდა, მაგრამ ყველაზე უფრო მეტი მულტიპლიკატორი, ყველაზე უფრო ეფექტიანი ეს იქნება თქვათ ავტომობილის მშენებლობაში. ერთი ზედმეტი ავტომობილის გამოშვება 200 მომიჯნავი ძარში ქნის სამუშაო ადგილს. და მე ვფიქრობ, რომ არსად არ წეს ის რამე პრაქტიკიდან გამომდინარე გაანალიზა მან ეს თუ კაბინეტში მოიფიქრა, აქ შეება შტაბეჭდილება, მან უბრალოდ ეს თეორიულად გაანალიზა. თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ახლა ინგლისელები არიან ისინი, კეინსის მოწაფე გახლდათ 22 წლით უმცროსი იყო კეინსი, მისი მეგობარი, ისეთივე დახვეწილი არისტოკრატი როგორც კეინსი, ისეთივე ფოტოგენური პიროვნება და უნიჭერესი ადამიანი, სულ 25 წლის იყო ის რო დაწერა. ძალიან საინტერესო სტატიაა. და ის გვაჩვენებს, რომ ამ მეთოდის გამოყენება შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ ბიზნესის სახით, რომ პირველად აი წირი ბიუჯეტიდან თქვენ ინფრასტრუქტურული პროექტები დააფინანსოთ და შემდეგ ეს მოხდეს, ესე იგი სხვა მომიჯნავე დარგებზე გადასვლა, შემდეგ სწვიდლობნარიანი მოთხოვნის გაზრდა და ასე შემდეგ. მაგრამ ამის დიდხანს გამოყენება საქართველოს ეს საერთოდ ვერ მოიტანს ეფექტს, იმიტომ რომ ჩვენ იძულებული ვართ, რომ ეს სამუშაო ადგილებს კი არ ქმნით, ჩვენ სამშენებლო ინდუსტრია ფაქტიურად არ აგვაქვს. ჩვენ უნდა ვიყიდოთ უცხოეთში და ესე იგი ინვესტირებას უკეთებთ ჩვენი სახელმწიფო ბიუჯეტიდან სახსრებისას უცხოელებს. და უფრო მეტიც უკრაინაში ამან მისცა ძალიან დიდი ბიზგი და ეფექტი, მაგრამ როდესაც ძალიან დიდ ხანს გაგრძელდა, ამან გამოიწვია დისპროპორციები ეკონომიკაში. ყველა სხვა დარგი და დარგის დეინვესტირება მოხდა. ისე რადგანაც მშენებლობაში იყო ძირითადად, რა თქმა უნდა, ის იყო უფრო მეტად საცხოვრებელი ფართი მშენებლობა, სხვა დარგებში ფული აღარ წავიდა და წარმოიშვა ძალიან დიდი დისპროპორცია. დანარჩენი დარგები არ განვითარდა. ამიტომ ამ მეთოდის დიდხანს გამოყენება არ შეიძლება და ჩვენი მთავრობა ძალიან ხშირად უსმენთ, კი აი ჩვენ ინფრასტრუქტურულ პროექტებს აღვადგენთ და ავაშენებთ, რომ აი ქვეყნის ეკონომიკამ ერთჯერადი ეფექტი იქნება. კი ბატონო, სანამ ეს ესათვის სამშენებლო პროექტი მუშავდება, იქ ჩვენ მივიღებთ დასაქმებას, მაგრამ მისი გამრავლება, მულტიპლიცირება ამ სამშენებლოს არ მოხდება. და მეორე საკითხი ბატონო ლადო და მე რე შეკითხებს თუ იქნება ასეთი. მეორე საკითხი კიდევ რომელიც დღევანდელი აქტუალობით არის. ესე იგი რომელი თემა, ესე იგი როგორ უნდა იმუშაოს ნაცბანკმა? რა არის მისი მთავარი ფუნქცია? ინფლაციის ტარგეტირება თუ ამაზეც დიდი კამათია უკრაინაშიც და საქართველოსშიც? თუ კურსის სტაბილურობის შენარჩუნება? 2010 წელს როგორც საქართველოსში ისე უკრაინაში დასავლელი ექსპერტების დაჟინებული მოთხოვნით ჩვენ ჩავწერეთ, რომ ესე იგი თურმე ეროვნულ ბანკს აბსოლუტურად აღარ ეხება კურსის სტაბილურობა, არ არის ეს მისი ფუნქცია და მან უნდა მოახდინოს ინფლაციის ტარგეტირება. იმიტომ რომ განვითარებულ ქვეყნებში ესეა. კი ბატონო, განვითარებულ ქვეყნებში 29 ქვეყანაა სულ ასეთი. ზოგს გონია რომ მთელ მსოფლიოშიო, არა ეკონომისტებს ასეა. 1999 წელს გაჩნდა ეს ტარგეტირების ფუნქცია ეროვნულ ბანკში ახალ ზელანდიაში და დღეს მართლაც განვითარებულ ქვეყნებში ეს მთავარი ფუნქცია ეროვნული ბანკისა. მაგრამ შესაძლებელია თუ არა ჩვენთან რომ ეს იყოს მთავარი ფუნქცია ეროვნული ბანკის? მითუმეტეს უკრაინაში, როდესაც ესე იგი სამი ღუზა გააჩნია ეკონომიკას, ხომ? ერთი ესე იგი კურსი, მონეტარული პოლიტიკა, ესე იგი ემისია და საპროცენტო განაკვეთები იგულისხმება და ინფლაცია. ახლა თქვენ თუ უკვე გაქვთ
სამჯერ დაცემული კურსი. Იყო 8 ჰერცზე და ახლა 24 ჰერცზეა. Თუ თქვენ მოახდინეთ პლუს 500 მილიარდის რეფინანსირება და მე 2008 წელზე დავიწყე და არ დავამთავრე, აი იმას 60 მილიარდიდან დღემდე დაბრუნებული არა 77 მილიარდი გრივნა და არ არის დახევარი, არ არის სტერილიზებული. ფაქტიურად ეს არის ფულის ჩუქება და გაშვება, ესე იგი მიმოქცევაში. ეხლა 500 მილიარდი მოხდა, აქედან რეფინანსირებას დაახლოებით 200 მილიარდი. როდესაც თუ თქვენ 500 მილიარდის ემისია მოახდინეთ, კურსი დაეცა სამჯერ. აი როგორ უნდა შეინარჩუნოთ ინფლაცია, ტარგეტირება როგორ უნდა მოახდინოთ, რაღაც დონეზე შეინარჩუნოთ ინფლაცია. აბსოლუტურად შეუძლებელი. შაშან ინფლაცია იყო 26%, წელს არის 46% უკვე. და მით უმეტეს ისეთ ქვეყანაში როგორც საქართველოა, სადაც ყველაფერი იმპორტირებულია. თქვენ შეგიძლიათ ვინმე აიძულოთ, რომ ადრე ესე იგი დოლარად რო ყიდულობდა ვინმე და აქ ყიდდა თქვა 2 ლარად, ეხლა მან გაყიდოს ესე იგი ისევ 2 ლარად. როდესაც ის დოლარი უკვე 2.5 2.2 და 2 ლარი და 40. Ну, ეს ხო შეუძლებელია. და ამასთან დაკავშირებით მაქვს მთელი რიგი მოსაზრებებისა თუ დაგაინტერესებთ ეს თემა. ამიტომ თქვენ ეს შეგიძლიათ გააკეთოთ თქვა 1 წლის მერე თუ თქვენ შეძლეთ ეკონომიკის დასტაბილურობა. თუ თქვენი ვალუტა ყველაფერთან ერთად, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუ ის ვალუტა მყარი ვალუტაა და მისი კოტირება ხდება საერთაშორისო საფინანსო ბაზრებზე, იმიტომ რომ თუ თქვენი ვალუტა მხოლოდ შიდა კონვერტირებადია, თქვენ იძულებული ხართ მხოლოდ და მხოლოდ შიდა ბაზარზე იყიდოთ ვალუტა საჭიროებს და მიხედვით და თუ თქვენი ვალუტა კონვერტირებადია, თქვენ შეგიძლიათ სხვადასხვა საფინანსო ბაზრებზე თქვენი ფული მუშაობს. ესე იგი ის ზედმეტი მოთხოვნა არ აწუება მარტო თქვენს ბაზარს და თქვენს სავალუტო რეზერვების დახარჯვას არ ეთხოვს მარტო. ის ესე იგი სოფლიო ფულის ერთ-ერთი შემადგენელი კომპონენტია, ერთ-ერთი ფულია სოფლიო. გრივნისა ლარის პირობებში ეს მე არ მეჩვენება რეალურად. ამიტომ ეს სწორედ არის გამიცარებელი ქვეყნებისთვის. ესე იგი მისაღები ჩვენთვის ალბათ არა. და ბოლოს მოგახსენებთ რომ ინვესტიციებზე თუ ძალიან მოკლედ ვიტყვით, უკრაინაში ინვესტიციების დონე იყო სულ მთელი ინვესტიციები ამ დამოკიდებულების პერიოდში იყო 58 მილიარდი, დღეს ზოგი მკვლევარი წერს რომ 55 მილიარდი დარჩა, დანარჩენი გაიქცა. გადინება მოხდა ინვესტიციების, ზოგი ამბობს რომ მესამედის არ დარჩა. დაახლოებით ომამდეც კი ომის პირობებში გასაგებია რომ გაიქცა, ფაქტიურად მოსახლეობის ერთ სულზე 1200-1300 დოლარი იყო უკრაინაში. მიხვდეთ უზარმაზარი პოტენციალისა. ესე იგი ძალიან უნდა მოინდომოს რომ დაანგრიო ასეთი ეკონომიკა. საქართველოში ინვესტიციების რაოდენობა დაახლოებით მოსახლეობის 1 სულზე, ეხლა მოსახლეობა შემცირდა საქართველოში, ეს მე დემოგრაფიულ კატასტროფად მიმაჩნია. ბატონი ავთანდილ სულაბაძე აქ იმყოფება და შეიძლება მან დამისახელოს მე 20 და 21 საუკუნეში რომელმა ერმა დაკარგა მოსახლეობის მესამედი. კამპუჩიის გარდა, სადაც გაჟუჟეს ტროცკის თემა, ესე იგი მოსახლეობის მესამედი. და ჩვენთან დაახლოებით ეს ინვესტიციების რაოდენობა მოსახლეობის 1 სულზე 2500-3000 დოლარს შეადგენს. უკრაინაში გაცილებით ცირია. ჩეხეთში 12-13, პოლონეთში 15000 დოლარია. ინვესტიციებიც არ არის. რა სად არის ეს მე რა თქმა უნდა მაქვს ჩამოწერილი გარკვეული მოსაზრებები როგორ შეიძლება ამ მდგომარეობიდან როგორ არის საჭირო და პირველი ნაბიჯები მეორე მესამე სტადიები და ასე შემდეგ მაგრამ ეს ძალიან დიდი თემაა და ასეთ რეცეპტებს შეიძლება მცდარს სამწუხაროდ უკვე აღარ ვასწრებ რომ გაგიზიაროთ აი ბატონ დირექტორი არ მაცლის დიდი მადლობა ბატონ ლადო მადლობა ბატონ გიორგი ეს ღირსების რევოლუცია რომელი იყო? ასე ეძახიან 2000 მაიდანს, აი ბოლო მაიდანს, მანამდე 2004-ის ბოლოსიც იყო. აა, მაგას ხო ღირსების. კი ბატონო. დარჩა ისე ესე იგი ზუსტად იგივე მოდელი შენარჩუნდა, ისე ოლიგარქებია სათავეში და ყველა პრობლემა წდება ესე იგი ხალხის ფართო მასების გაღატაკების ხარჯს სამწუხაროდ. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი იმედი აქვს ბატონის აკაშვილი. და ადეიშვილის და ასე შემდეგ. ზღულაძე რა თქმა უნდა დიახ. მეგობრებო, თუ იქნება რაიმე შეკითხვები. ყოდ, ბატონო.
რეალისტი. ფაქტობრივად ამ ქვეყანას პერსპექტივა არ აქვს. ამ მოდელს და ხო, დღევანდელ სიტუაციიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, და იქნება, აი, კი ბატონო, რუსია, როგორ თქვენ როგორ ხედავთ, მოკლედ, რა თქმა უნდა, იმიტომ ეს შეიძლება ცალკე თემად გამოდგეთ. მაინც რუსი ხედავთ თქვენ გამოსავალს, რუსია გამოსავალს, რით შეიძლება მოხდეს აი ამ ჩიხური მდგომარეობიდან ქვეყნის გამოყვანა. აი თქვენ როგორც საქმეში ჩაღედული ადამიანი, რომელიც იცნობ რეალობას, ხართ მოაზროვნე კაცი, თქვენი მოსაზრება რა იქნებოდა ამასთან დაკავშირებით? ალბათ. ბატონი ლადო ამ საკითხებზე ხშირად წერდა, როგორი არის რუსეთის სტრატეგია 2003 წლის 1 ოქტომბრიდან ჩუბაისის ცნობილი სტატიის გამოქვეყნების შემდეგ, სადაც მან თქვა, რომ ლიბერალური იმპერია უნდა შექმნას რუსეთმა. და ეს სხვათაშორის დღემდე არის პუტინის სტრატეგია, გზალვადიანის სტრატეგია. ვაპროსი ეკონომიკაში, აი მთელი თავია, 4 ნაშრომია: ინტეგრაცია на постсоветском пространстве. Кузнецов, замдиректор Института мирового хозяйства международных отношений по науке. Ეს ხელისუფლებასთან დაახლოებული ინსტიტუტია. Российские прямые инвестиции как фактор евразийской интеграции. Да დღესაც ლავროვი სოციალური სადაზვერო ინფორმაციის 90% ღია წყაროებში. და საინტერესო ამ სტატიის საკითხვა. ან კვაშნინი, ა პერსპექტივა რუსეთის ინვესტიციი на უკრაინე. სადაც ის წერს, რომ ოფიციალურად на უკრაინეს წერს. ესეც ამ ინსტიტუტიდან არის. სხვათაშორის მე რამდენჯერ მესრო თქვი, როგორ მუშაობს ეთყობა რუსეთის და დაზვერვა, ალბათ შეხება შეამჩნიეს ეს, რომ იმის მერე გაქრამს გავსი შინაარსის სტატიები ვაპროსი ეკონომიკიდან. ჩვენი ეკონომიკის და ისევე უკრაინის ეკონომიკის სტრატეგიული ობიექტები ძირითადად რუსეთის ხელშია. სხვა კვაშნინი წეს, რომ 7.5%-ია 7.4% მხოლოდ რუსეთის წილი უკრაინაში რუსეთის პირდაპირ ინვესტიციებისა. სინამდვილეში 30-ია და ჩამონათვალია შემდეგ. ჩვენი სუვერენიტეტი, ეხლა თქვენ მეტყვით, რომ ალბათ ისე პესიმისტურიაო ესო. ძალიან ბევრი ბერკეტი უჭირავს ხოლმე რუსეთს და რუსეთზეა დამოკიდებული როდის რომელსაც ატეხავს კონფლიქტს, სად დაანგრევს ეკონომიკას. რუსული ინვესტიციები საქართველოს ხო იმისთვის არ შემოსულა, რომ აიყვავებინა საქართველო. მათ შორის ყაზახურის ბრენდით. მე ნაყოფი ვარ ყასტრანსგაზის ოფისებში. და გაუბედურებული შენობებია, ის თავისთვისაც კი ოფისები არ აიშენეს. ვინ აი რომელი ტექნოლოგიური ინვესტორი შემოვიდა საქართველოს და უკრაინაში? არავინ. ინვესტიციების და დასავლეთის დახმარების გარშე ჩვენ ვერაფერს ვერ გავაკეთებთ. უკვე იმ მდგომარეობაში ვართ. და ის მოდელი თუ არ მოხდა გარდატეხა, კიდევ ერთი რევოლუცია, მე რევოლუციების მტერი ვარ. მაგრამ თუ არ შეიცვალა რადიკალურად უკრაინის მაინც დარჩა დღეს უზარმაზარი პოტენციალი. თუ არ შეიცვალა ეს სიტუაცია, ტუპიკია ისტორიული. ეს საბჭოთა კავშირიც რატო დაიშალა? მოხდა ელიტის დეგრადაცია. თვითონ აღმოჩნდა, რომ ეს თეორია არის ისტორიული ჩიხი, ისტორიული ტუპიკია. ესეც ასეთივე ისტორიული ტუპიკია. განვითარებას არ იძლევა 24 წელიწადში, არაფერი არ აშენეს. ხალხი გარბის, მათ შორის კარგავენ ეკონომიკურად, დემოგრაფიულად, პოლიტიკურად, ყველანაირად აქტიურ მოსახლეობას, ხო? თუ გნებავთ სექსუალურად აქტიურებსაც, ხო, რომელიც ბრალდებიან. ხო. ეს ძალიან ადამიანის კაპიტალის განათლების დონე ეცემა. ჯანდაცვის დონე, ეხლა მინდა ძალიან რომ დავინახო პერსპექტივა, ამ მოდელს არ გააჩნია.
რა უნდა გაკეთდეს, რა თქმა უნდა პირველ რიგში უნდა ეროვნული ბანკის ბოლოს და ბოლოს ნაციონალიზაცია უნდა მოხდეს. სახელმწიფო ინსტიტუტია და არა ვიღაცის ფულის საბჭოთი მანქანა. შემდეგ უნდა მოვიდეს ახალი პოლიტიკური ელიტა. იულია ტიმოშენკომ თავის დროზე წამოაყენა ეს იდეა, რომ მოვახდინოთ რეპრივატიზაცია. აი მემარცხენე არის, არ ატოა მემარცხენე, ის ხო არ ამბობს ნაციონალიზაციას. თუ ჩვენ საქართველოს სახელმწიფო რუსეთს მივყიდეთ, ჩვენი გაერთიანებული ქართული ბანკი, კომერციული ბანკი და ეს კარგი იყო. და ასევე რუსეთის სახელმწიფოს მივყიდეთ ჩვენი ენერგოსისტემები, 95% ენერგეტიკისას რუსეთი აკონტროლებს. რატოა ცუდი, რომ ვინც არ შეასრულა, რისთვის დაიწერა ეს საპრივატიზაციო ხელშეკრულება? ჩამოვართვათ მას, ვინც არ შეასრულა ეს პრივატიზაცია, ვინც არ განავითარა, დარგი არ შექმნა სამუშაო ადგილები, არ გამოუშვა პროდუქცია და გავყიდოთ მეორეჯერ. ამ გაყიდვის შედეგად დაუბრუნოთ იმას რაღაც თანხის ნაწილი. და ასე შემდეგ, თვითონ სისტემური ცვლილებებია საჭირო. აქ ცალცაკე ჩვენ ხალხის დაჭერებით კორუფცია რომ ნახვარი უკრაინა დაიჭიროთ. ამით ეს გამოსავალი არ არის. ხა მიშამ სხვა რეცეპტები არის ის. დაიჭერს ამას იმას და ამით აშენდება ქვეყანა. ყარყარეთ უთაბერი აკეთებდა ხო მაგას. ხო, ის ყავთ ყველაზე უფრო თავარ რეფორმატორად და ახლა რა უნდა აშენოს? ჩააკე საკითხი გახლავთ, მოგახსენეთ, პოლიტიკური, სოციალური, ეკონომიკური სისტემა უნდა შეიცვალოს. ზეობა იქაც ლიბერტარიანიზმის და ლიბერტარიანიზმი ბადებს კონფლიქტებს საზოგადოებაში. სახელმწიფოს შენგლობისთვის აბსოლუტურად გამოუდეგარი და მავნე თეორია. სხვაჭე როზეტა ასათიანს თავის ენციკლოპედიაში ძალიან კარგად უწერია ლიბერტარიანიზმს და ბევრი ლიტერატურა არსებობს ამაზე. თუმცა არსად არ არის ეს პოლიტიკურ ფილოსოფიებში, სახელმწიფოებში ვერც კი ვნახე. იმდენად უმნიშვნელო და იმდენად ყვადაღებული თეორია. რა თქმა საქართველოსშიც, რა თქმა უნდა პერსპექტივა არის. მაგრამ ჩვენ ამისთვის სისტემური ცვლილებები უნდა განვახორციელოთ. დღევანდელი მთავრობა ბევრ სწორამეს აკეთებს. ერთია რომ მას არ ყოფნის რატომღაც იმის უნარი რომ ხალხამდე მიიტანოს და ეს პროპაგანდა იდეების მიტანა ხალხამდე იდეას ძალიან დიდი მაორგანიზებელი ძალა აქვს. იგი ნდობას წარმოშობს, იმედს წარმოშობს, საზოგადოების კონსოლიდაციას უწყობს ხელს. აი მაგალითად ის რაც გააკეთა ახლა დელოფხელფხმა ხელისუფლებამ, საპარტნიორო ფონდის ფუნქციები პრინციპულად შეიცვალა. აი სახელმწიფოს ჩარევა ხდება. და ეს ძალიან სწორია. აი ჩვენ ქონდა ბატონ ვალდესთანაც ამაზე, აი სინგაპურში თითქმის ყველა ახალ პროექტს, ტექნოლოგიურ პროექტს და არა სასტუმრების შენობას. იწყებს სახელმწიფო, იმიტომ რომ ბიზნესი ამათამაც არ არის მიდრეკილი რისკებისგან. ბიზნეს არ უყარს გადადე. ბიუჯეტიდან არ არის იქა. აი სახელმწიფო ფონდის ჩამოყალიბება მას ეხება ამ თანხების, ესე იგი ფასიან ქაღალდებს გამოუშვებენ იმ საწარმოების ბაზაზე, რომელიც შედის ამ ფონდში. მან ცოტა უფრო კარგად მოფიქრებული სისტემა უკვე აღარ. ეს გილაურ შეუკრეს თავის დროზე თანამდებობა და კაც მარიცო და რა უნდა ეკეთებინა. ეხლა თლიანად დაინტერესდით ბატონო გუჩა, თლიანად იცვლება ეს ფონდი. ყოველ შემთხვევაში ეს თეორიულად სწორია, პრინციპულად მე სტრატეგიულად სწორად მიმაჩნია, თუნდაც იგივე საშუალო კლასის გაზდის მეთოდი ბიზნეს ინკუბატორები, მე ასე ციფს მოგიყვანთ, ბიზნეს ინკუბატორებში გამოსდილი ფირმების 80% 5 წელზე მეტხანს არსებობს. და ისე ამერიკაშიც და სხვაგანაც ახალი შექმნილი ფირმებიდან 5 წელიწადში ესე ვთქვათ არსებობას წყვეტს 80%. ესეც სწორი ნაბიჯია, სოფლის მეურნეობაში კოოპერაცია. ჩვენისთან მცირე მიწიან ქვეყანაში 1 ჰექტარზე ეს ხელი ჩრომა და არასასაქონლო ესე იგი წარმოება გვექნება, ხო ვერასოდეს გლეხი ვერ აწარმოებს სასაქონლო პროდუქციას. 1 ჰექტარზე ხელი ჩრომა, ტრაქტორი მას არ ჭირდება, ეს ჩვენ რო 1 კანისტრა ბენზინს შეგვქნიდით, ეს ხო პოლიტიკა არ არის.
აი სოფლის მეურნეობის არც ის იყოს სწორი, როცა ეს ხელისუფლება მოვიდა, რომ მიწა მოუხნა, დაუთესოთ მოსავალი, აიგოთ გლეხი რაღაც მიდამაში. მაგრამ აი ახლა მაინც გადადიან კოოპერაციაზე, ამას შემდეგი ნაბიჯები უნდა, ჯერჯერობით ისეთ იმის გამო, რომ გამოცდილება და ცოდნა არ აქვთ და თქვენისთან ხალხს არ იწვევენ, უხდებათ ძალიან შეცდომების კორექტირების გზით, ძალიან ნელა, ძალიან წვალებით მისვლა ლოგიკურ ნაბიჯებამდე. ის კოოპერაციას ვერ უშველის, იმიტომ რომ გლეხს თუ არ მიენიება ამას სხვა. კოოპერაციაზე აგებული მთელი სოფლიო ყველაფერში, პოლიტიკაშიც და ეკონომიკაშიც, ხო? როდესაც ის მოსავალს იმას მოგახსენებდით, რომ თუ სახელმწიფო მოხსნა, მოხნა, მოსავალი აიღო, გლეხი უსაქმურად რჩება. უნდა მიებას ამ კოოპერაციას იმისაც, რომ მან გარდა იმისა, რასაც მიიღებს თავის პაის, მაგრამ მიიღებს მაინც ერთი ჰექტარიდან. იქ მას უნდა შეეწყოს ხელი იმისათვის, რომ მას ჰქონდეს ფერმა, მეფუტკრეობის მეურნეობა, ჩემბატონ, მცირე, არავითარ შემთხვევაში, აი ჩვენი შეცდომა იყო სიმიდის პროექტის დისკრედიტაცია მოახდინა იმ ხელისუფლებამ. ჩვენ სიმიდი კი არ უნდა გავყიდოთ, სიმიდი იძლევა 5-6 პროდუქტს. აი ეს დამატებული ღირებულებას ეს გადამუშავება უნდა მოხდეს სოფლად და მაშინ გლეხი 10 თვე იმუშავებს ამ წარმოებაში, ხო? ეს არის ბიოეთანოლის, საკვების სპირტი, კარამელი, კრახმალი, კომბინირებული საკვები, ჩვენ ბატონ და ასე შემდეგ. ეს სოფლის მცირე კვების ინდუსტრია იქნება და მაშინ გლეხი დამატებული ღირებულება დარჩება სოფლად და სოფელი გადარჩება. სათფურები, რა თქმა უნდა, უნდა გაკეთდეს. აი იქამდე კიდე ვერ მივიდან. ეს ამას სჭირდება ძალიან დიდი ძრო, იმიტომ რომ მეც ნაუჩნაა საპრავაზდენია ნი პრაის ხოდით ეტავა. და ეს სხვათაშორის თქვენი ბრალიცაა. უნდა შეესთავაზოთ და უნდა ასე ვთქვათ, ბოდიში ვთქვი მიაწვეთ, რომ ეს გაკეთდეს. იმიტომ რომ ეს ბევრ ჩვენგანს ესმის და ისინი ახალგაზრდები არიან, რაღაცას სწავლობენ, მაგრამ აი პრაქტიკაზე და ჩვენ ზურგზე ამის სწავლა ცოტა მძიმეა, მაგრამ ის რომ სურვილი არის, მე ამას ვხედავ. ის რომ სწორი სტრატეგია არის, მე ამას ვხედავ. და უნდა მხარდაჭერა და დახმარება. და არა სულელური რეცეპტები, რომ იფრაქტ აშენეთ კიდე გზები და ხიდები, უაზრო ზოგჯერ და აბსოლუტურად არავის საჭირო, ხო? გმადლობთ.